Საამშვიდობისა, ეთერშია პოლიტმეტრი, მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ. პოლიტმეტრს დღეს ერთი სტუმარი ეყოლება, ის დაგროვილ შეკითხვებს უპასუხებს, კითხვები კი მის მიმართ მით უფრო მრავლდება, რაც ნაკლები დრო რჩება ვადის ამოწურვამდე. შიდა და საგარეო პოლიტიკური საკითხები საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი თემები, რამდენიმე წუთში გიორგი მარგველაშვილი პოლიტმეტრში. პრეზიდენტის რეისი ბრიუსელისა და ვაშინგტონის შემდეგ დღეს პოლიტმეტრში შეჩერდება. აქვს თუ არა სმენადობა პარტნიორთა წრეს იმ ქვეყნის მიმართ, რომელიც ოკუპირებულია, რომელსაც მოქალაქეებს პარავენ, ცხედრებს უპატიმრებენ. ჩვენ მოვისმენთ, რას ფიქრობს გიორგი მარგველაშვილი რუსეთთან დიალოგის ახალ ტალღაზე, კვირიკაშვილის წერილზე, მის შესაძლო ჩანაცვლებაზე. პრეზიდენტთან დაგროვილი შეკითხვები დღეს პოლიტმეტრში. შექმნის თუ არა ოცნების ოპოზიციურ ცენტრს, აქვს თუ არა ამის რესურსი. სადეგულება პოლიტიკური დასაყრდენი, რას იზამს ის შემოდგომაზე, წავა არჩევნებზე თუ წავა სახლში. გიორგი მარგველაშვილი საკუთარი პოლიტიკის ფილოსოფიაზე. ისეთი ადამიანი ვარ, პლასტერი. გაისწავლა მან პრეზიდენტის სასახლეში, ვინ დაიბიწყა, ვინ ვერა. მიიღეთ ძალიან მაგარ კაცს, გიორგი მარგველაშვილს მიიღეთ თვითონ. გიორგი მარგველაშვილი 68. მარტო ეს გამარჯვება ერთად მოვიდა. როგორი იყო 4 წლიანი ახალი ცხოვრება ოცნებისგან შორს და პოლიტიკურ საფრთხესთან პირისპირ. მან არ შეიწყალა წინამორბედი პრეზიდენტი. შეიწყალებს თუ არა გიორგი მარგველაშვილი ციანიდის სკანდალში ბრალდებულ დეკანოს, გიორგი მამალაძეს. საქართველოს პრეზიდენტი პოლიტმეტრში დღეს. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ჩვენთან სტუდიაში, მადლობა მას გადაცემაში სტუმრობისთვის პირველ რიგში, თუმცა მინდა ჩვენი საუბარი დავიწყოთ თემით, ჩვენ პარალელურად ახლა წილკანში გლოვა. და თქვენ ხართ იმ ქვეყნის პრეზიდენტი, რომლის მოქალაქეების განსაკუთრებით იმ რეგიონში ცხოვრები მოქალაქეები არ არიან დაცულები, რომლებსაც მოქალაქეებს პარავენ და ვისი სიცოცხლეც ასე ეწირება სამშობლოს. რა შეგიძლიათ უთხრათ მის ოჯახს, აუდიტორიას? მადლობთ ეთერში მოწვევისთვის. თემა და მომეცით დავიწყო იმით, რომ დღეს რამდენიმე მნიშვნელოვანი თარიღია და ამიტომ ამას შევეხები. მესაზღვრის დღე არის, ქართული მესაზღვრის დღე, ნოვრუზ ბაირამია და მინდა მიულოცო ჩვენ თანამემამულებს, რომელიც ამ დღეს აღნიშნავენ. დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღეა, ტყის საერთაშორისო დღე და აგრეთვე ჟურნალისტიკის საერთაშორისო დღეა და გილოცავთ თქვენ, ულოცავთ თქვენს კოლეგებს, რომლებიც ასეთ მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. მინდა თქვა, რომ დღეს ჩვენ აღვნიშნეთ ერთ-ერთი გმირი, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჟურნალისტები მართლაც ხშირად გმირობის ზღვარზე დადიან, მაშინ როდესაც სვავენ მნიშვნელოვან კითხვებს და გვაწვდიან მნიშვნელოვან ინფორმაციას. ხშირად ეს მათი სიცოცხლის ფასად უჯდებათ. და დღეს ჩვენ გამოვყავით ერთი ასეთი გმირი ჟურნალისტის სახელით და განსაზღვრეთ ის ჩემი აზრით, დავაჯილდოვეთ და ჩემი აზრით განსაზღვრეთ მომავალი თაობა ჩვენი თანამოქალაქეებისათვის როგორც სიმბოლო და აგრეთვე ჟურნალისტური საქმიანობის განსაკუთრებული ღვაწლისათვის ალექსანდრე ბერულავა, რომელიც აი სწორედ იმ ჯგუფთან ერთად იყო, რომელიც იყო შარტავასთან ერთად სოხუმში, დაიღუპა იქ თავისი სამსახურებრივი მოვალეობის ბოლომდე შესრულებისას და ჩვენ აი ასე გარკვეულწილად ტრაგიკულადაც, იმიტომ რომ ეს არის ტრაგიკული სიკვდილი, მაგრამ ამავე დროს მომავალი თაობებისთვის მაგალითის მიცემით აღვნიშნეთ მისი სახელი და აღვნიშნეთ დღევანდელი დღე. გარკვეულწილად ეს ტრაგიკული ისტორიები ერთმანეთს თანხვდება, ნინო, და გადაიკვეთება. დღეს ბუნებრივია, როდესაც ვაჯილდოვებდი ბატონ ბერულავას და მის ოჯახს ვხვდებოდი, არ შემეძლო არ გამეხსენებინა ის გმირები, რომლებმაც მართლა მაგალითი გვიჩვენეს ჩვენ. არ ვიცი რა ვინც გინდათ გავიხსენოთ მარტო გიორგი ანწუხელიძის სახელი რამდენ ჩვენთაგანს გააძლიერებს თავის ცხოვრებაში და ის რაც თქვენ აღნიშნეთ დატუნაშვილთან დაკავშირებით ის ტკივილი ის განსაკუთრებული რაღაცა
დაპირისპირება, რომელიც განსაკუთრებული სიძულვილი, რომელიც იქ იქნა გამოჩენილი, განსაკუთრებული ტკივილი, რომელიც ჩვენ გადავიდა და ალბათ დღეს რო ვფიქრობ, ჩვენ ამითაც გავძლიერდით, იმიტომ რომ ნახეთ როგორი რამე მოხდა. ჩვენ თითქოს აი რაღაცა გენეტიკურად მზად ვართ აი ესეთი ტრაგედიებისათვის. დღეს უმახსენდებოდა ტატუნაშვილზე რო იყო საუბარი, სტუმარ მასპინძელი როგორ იქ სწორედ აი ზვიადაური არის სიმბოლო გაუტეხელი ქართველის, რომელიც იქ უნდა მოკლან მტრის ტერიტორიაზე. და ამისთვის გენეტიკურად თითქოს მზად ვარ და ესეთი ქმედებები თითქოს გვაძლიერებს, იმიტომ რომ მთელი საზოგადოება შეიკრა. აქ არ იყო უკვე განსხვავება ჩვენში. არ იყო ცალკე ხელისუფლება, ცალკე ოპოზიცია, არ იყო ცალკე მთავრობა. ყველანი ვიყავით გაერთიანებული ამ ტკივილით. ოჯახი, რომელსაც ამხელა ტკივილი მიადგა და ეს ტკივილი გრძელდებოდა აი ამ დღეების განმავლობაში, არ იყო მარტო დატოვებული, არა მარტო თავის თემის მიერ, მთელი საზოგადოების მიერ. და ჩვენ გავძლიერდით ამ ერთიანობაშიც. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ის მიზანი, რომელიც იყო დასახული ჩვენი მტრის მიერ, რომ ამ ქმედებით ნეშტის არ გადმოცემით მოეყენებინათ ჩვენთვის მეტი ტკივილი, გარკვეულწილად მცდელობა იყო იმისაც, რომ რაღაცა შეურაცხყოფელი ყოფილიყო ეს ყველაფერი, მცდელობა იყო იმისი, რომ ამას რაღაცა ძვრები გამოეწვია ჩვენ საზოგადოებას. ჩემი აზრით ეს აბსოლუტურად არ გამოუვიდათ და ჩვენ ყველა ერთად ვიყავით და დღესაც ერთად გლოვობთ. ჩვენს საერთო ქვეყნის ტკივილს განვიცდით და მე ვფიქრობ, აქაც ჩვენ მოვიგეთ და წინ წავიწიეთ, მიუხედავად იმისა, რომ ამხელა ტკივილი მოგვაქვს. აი რას თქვენ თქვით დღეს აისახა პარლამენტში რეზოლუციაშიც, თქვენ მიესალმეთ ამ რეზოლუციას, ოპოზიციამ თითქმის ესეთ სრული შემადგენლობით ნაწილმა შედარებით უფრო პრინციპული ვერსია გავიდა და უფრო კრიტიკული აი ამ რეზოლუციის თქვენ მიესალმეთ ამას, თუმცა აი აქვე მინდა გკითხოთ, 82 ტატუნაშვილის სია, გასაგებია რომ ეს სია მე გადაეცემა საერთაშორისო საზოგადოებას, დისკომფორტი უნდა შეექმნათ მაქსიმალურად იმ ადამიანებს, ვინც ამ სიაში მოხვდებიან. როდესაც ამას დაჭირდა პრინციპში მაინც ოპოზიციის ძალისხმევა. ფიქრობთ თუ არა თქვენ რომ პროცესში ხელისუფლება აკეთებს მაქსიმუმს და არის საკმარისად აქტიური? რა თვალსაზრისით უფრო რა თვალსაზრისით მაგალითად 82-ია ტატუნაშვილის სიის ჩაწერაზე ამ რეზოლუციაში, ანუ უფრო გამწვავებაზე რეზოლუციის იდეის ავტორი იყო ოპოზიციური ფრთა და არა თვითონ ხელისუფლება. და ხელისუფლება ამას დათანხმდა. და ხელისუფლება ისაც ხშირად აკრიტიკებს ოპოზიციას, რომ ძალიან ხშირად ხელისუფლება ვერ იჩენს სათანადო აქტივობას და საქართველოს კონტექსტი დაიკარგა მსოფლიო რუკაზე. ეხლა ეს მოდით პირველ რიგში ამ დეკლარაცია რეზოლუციასთან დაკავშირებით მოგახსენეთ, რომ სრულიად მივესალმები და მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია და მნიშვნელოვანი იყო სწორედ ის, რომ აქ არ ყოფილიყო ერთპარტიული პოზიცია, არამედ ყოფილიყო მრავალპარტიული ერთობა. ეს ერთობა ასეთ საკითხებში მისაღწევია და მე მივესალმები, რომ ეს იქნა მიღწეული. მაგრამ თუმცა არ მგონია, რომ ეს უნდა იყოს საბოლოო წერტილი ამ მიმართებით. საქმე ისაა, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გაგვაჩნია კიდევ ერთი დამატებითი მექანიზმი და მიმაჩნია, რომ საქართველოს ეს მექანიზმი უნდა გამოიყენოს. ეს არის სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში, სწორედაც რომ საქართველოს მიერ რუსეთისთვის ამ საკითხის წამოწევა და სარჩელის შეტანა. ასეთი თვალსაზრისით ჩვენ გამოვიყენებთ კიდე ერთ საერთაშორისო მექანიზმს, კიდე ერთ საერთაშორისო ბერკეტს იმისთვის, რომ სწორედ რუსეთი, როგორც ეფექტური ხელისუფლების გამხორციელებელი ოკუპირებულ ტერიტორიაზე იყოს ამ თემაში მოპასუხის როლში და როგორც ქართველების მიმართ, ასევე იმ ფორუმებზე, რომელზეც ყოველ შემთხვევაში პირველი შეხედვით, როცა უყურებთ, ცდილობენ გარკვეულწილად შეინარჩუნონ ესა თუ ის სახე, თუ ეს შესაძლებელია, იქაც ძალიან ნათლად მიეთითოს, რომ ის მკვლელობები, რომლებიც ხორციელდება იქ, სადაც მათ მოახდინეს ოკუპაცია და სადაც ისეთი სულისკვეთება არის, რომ ქართველის მოკლა არ არის დასჯადი, აი რომ ეს პასუხისგებლობა მივიდეს სწორედაც პოლიტიკურ კონტექსტში და აგრეთვე რა თქმა უნდა სამართლებრივ კონტექსტში რუსეთის ფედერაციამდე. მე
ვფიქრობ, რომ ესეთი სარჩელი აუცილებლად უნდა მომზადეს, ეს სარჩელი უნდა მომზადოს იუსტიციის სამინისტრომ და ეს სარჩელი ჩვენ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ასეთი თემა გასაგებია, რომ იმ ტერიტორიაზე, იმ ოკუპირებულ ოკუპაციის ხას მიღმა, მათ ამის დაფუძნება უნდათ, რომ ქართველი სიცოცხლე არ ფასობს, მაგრამ ეს ასე ვთქვათ, ეს დანაშაული არ შეიძლება იქ დარჩეს. მე როდესაც ვიყავი, ახლა ვაშინგტონში გსულ და იმ მომენტში ვაშინგტონში სწორედ ძალიან ისეთი აქტუალური იყო სოლსბერიში მომხდარი ეს თავდასხმა ქიმიური იარაღით. მაშინ იქ ერთ მნიშვნელოვნად ვამბობდი, რომ არა აქვს მნიშვნელობა ადამიანს მოკლავენ ცხინვალში, ლონდონში, სოხუმში თუ ბერლინში ადამიანის სიცოცხლე ყველგან ფასეულია და ასეთი ტიპის მკვლელობები არ შეიძლება ჩვენთვის ტერიტორიულად განსხვავდებოდეს, რომელ დედამიწის მომწერტილში მოხდა. პასუხისგებელი ამაზე უნდა იყოს ის მხარე, რომელიც ამ პროცესებს ასე რაღაცნაირად თარგმნის და მე ცდილობს კიდევ რომ რაღაცა ზიანი მიაყენოს ჩვენ ერთობას. კიდევ ერთხელ ეს ზიანი არ მიადგა ჩვენ ერთობას. ჩვენ ერთად ვიყავით ამ ტკივილში და ჩვენ მივიღეთ რეზოლუცია. მე მგონია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ყველანი გაგვაძლია. აი რაც შეეხება ვიზიტებს, რომელიც თქვენ ახსენეთ, ბრიუსელი, ვაშინგტონი, როდესაც ჩადიხართ ადგილზე, ხდებათ თუ არა საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების აქტიურად ნამუშევარი? მაგალითად სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვანაირად არის. აი მაგალითად ახლა როდესაც ჩახვედით იგივე ტატუნაშვილის თემაზე იყო თუ არა უკვე აქტიურად ნამუშევარი? ტატუნაშვილის თემაზე აქტიურად იყო ნამუშევარი. მე მინდა ასევე აღვნიშნო, რომ იმ მიღწევაში ნამდვილად ევროკავშირთან რომელიც ჩვენ რეალურად მოვახერხეთ და ეს ბატონ იუნკერთან შეხვედრის დროს ჩემი თხოვნა, რომ ჩვენ მოგვეხდინა ჩვენი ურთიერთობების ასე ვთქვათ კიდევ უფრო მაღალ დონეზე აწევა და გაგვეკეთებინა ასეთი დიალოგის ფორმატი, სადაც ფაქტიურად ძალიან ეფექტური იქნება ეს ფორმატი, იცით, იქნებიან ევროკავშირის აღმასრულებელი სტრუქტურები, ანუ კომისრები იქნებიან ჩვენი მინისტრები და ისინი იმუშავებენ ძალიან დეტალურად. ეს არის მოკლედ ორმხრივი თანამშრომლობის ახალი უმაღლესი დონის ფორმატი. კი ბატონო. აი ეს ჩვენ მე ვნახე, რომ ძალიან კარგად იყო ნამუშევარი ჩვენი საელჩოს მიერ, ქალბატონი ელჩის მიერ, როდესაც მე ვესაუბრებ ბატონ პრეზიდენტს ამის თაობაზე, იქ იყვნენ მისი თანამშრომლები, მისი გუნდის წევრები და ყველა ნამდვილად ინფორმირებული იყო იმ მიზნებზე, რაც საქართველოს გააჩნია. ტატუნაშვილის თემაც მე იქ დამტყდა რამდენიმე ასე ვთქვათ, რამდენიმე პოზიციით, მაგალითად ამბების პირებისგან და სხვა შორის აქაც შემიძლია ხაზი გაუსვა, რომ ტატუნაშვილის საკითხს რაც ეხება საგარეო უწყებამ როგორც ქვეყნის შიგნით, ანუ დიპლომატიურ კორპუსთან, ასევე ქვეყნის გარეთ ძალიან ეფექტურად იმუშავა და ჩვენ უნდა დავინახოთ მათი ასე ვთქვათ აქტიური ჩართულობა ამ ნაწილში. და ვიდრე ჩვენ თქვენ ვიზიტს შევაფასებთ და უფრო მეტ დეტალს კითხავთ, აქვე მინდა ვიკითხო პრემიერის წერილის შესახებ, რომელიც მაშინ გამოქვეყნდა, როდესაც თქვენ იქ იყავით. არ გაგიკეთებიათ კომენტარი, ამ წერილმა გამოიწვია ასრთა სხვადასხვაობა. გიორგი კვირიკაშვილის აი ამ ახალი ტიპის სურვილს, ახალი ტალღის დაწყებისა რუსეთთან ურთიერთობაში მიესალმებით, არ მიესალმებით, გასაგებია თქვენთვის, გაუგებარია, უადგილოა თუ პირიქით რელევანტურია? ფაქტობრივად თელი სპექტრი მომენტით არჩევანის რომელი ვარიანტი ავირჩიო და მოგახსენებთ. დაბრუნებისას მე ჯერ პირველ რიგში უსმენდი ამ კომენტარებს და ძალიან ასეთი აქტიური ჩართულობა საზოგადოების ამ დისკუსიებში ჩემთვის ძალიან მისაღებია და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ასე აქტიურად, როგორც საზოგადოება, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები აქ ვაფიქსირებდეთ ჩვენ პოზიციას. და ამავე დროს გეტყვით, რომ მე შეფასებას არ გავაკეთებ ნინო კონკრეტული პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე. ჩემს წინაშე ახლა არის საკითხი იმ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის, რომელსაც ქვია საქართველოს მხარდაჭერის აქტი, რომელიც ჩვენ ვაშინგტონში წამოვიწყეთ და რომელსაც თუ გნება თუ შესაძლოა მომენტი მე ამას დავბრუნდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, პროექტი, რომელსაც სჭირდება უაღრესი ძალისხმევა იმისთვის, რომ ჩვენ ამას მივახციოთ. ამ პროექტის ჩართულობაში არა მარტო ხელისუფლების მხარდაჭერა და ჩართულობა მჭირდება, არამედ ოპოზიციის ჩართულობაც მჭირდება, იმიტომ რომ ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი და მიზნები. მე არ გავაკეთებ შეფასებას, იმიტომ რომ მე არ მინდა დავძაბო პოლიტიკური ფონი ამ თვალსაზრისით, იმისთვის რომ
გართულდეს მე ასე ვთქვათ ურთიერთობები რომ გააფუჭოს ის საქმე. უფრო მნიშვნელოვან საკითხზე შეფასება. თუმცა ეს მაძლევს საფუძველს ვფიქრო რომ ეს კომენტარი თქვენ რომ გაგეკეთებინათ ის არ იქნებოდა პოზიტიური. იმიტომ რომ კარგისმა აბრაზებდა. მე არ ვაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ ბევრად უფრო მაღალი მიზანი მაქვს მე და ჩვენი ქვეყნისთვის დასახული შეერთებულ შტატებში ვიდრე ამ საკითხის კომენტირება და აქედან გამომდინარე არ მინდა დავძაბო ჩვენ შორის ურთიერთობა. აი როდესაც თქვენ ამბობთ რომ ვაშინგტონთან არის ახლა პრიორიტეტული რაღაც კონკრეტული საკითხი, ამასობაში აქ აქტიურდება საუბრები იმაზე, უნდა იყოს თუ არა რუსეთთან ახალი ტიპის ფორმატებში მსჯელობა რაიმე თემაზე. აი როდესაც პრემიერი ამბობს რომ გასაგებია ნუ გავაკეთოთ მისი აზრის კომენტირებას, არ გთხოვთ, მაგრამ ფიქრობთ თუ არა თქვენც რომ რუსეთი ტოვებს ღია სივრცეს რაიმე საუბრისთვის? იცით მე ვფიქრობ რომ საკითხს ასე უნდა შევხედოთ რომ რა ფაზაშია ქართულ-რუსული რა ფაზაშია თვითონ რუსეთის ფედერაცია ამ ეტაპზე თავის ისტორიული განვითარების რა ფაზაშია ქართულ-რუსული დიალოგი და რა გარღვევის შესაძლებლობები ანუ ჩვენი სიძლიერე სად არის და ამაზე შემიძლია დეტალურად მოგახსენოთ რუსეთი სამწუხაროდ 2007 წლიდან მე ვიტყოდი იმ მომენტიდან როდესაც პრეზიდენტი პუტინი გამოვიდა მიუნხენის კონფერენციაზე და იქ ნათლად დააფიქსირა თავისი სოჭოს ერთი რამე რაც შეიძლება ითქვას რუსეთზე დადებითი ეს არის რომ რუსი პოლიტიკოსები ძალიან ღიად ლაპარაკობენ ძალიან ღიად აფიქსირებენ თავის შეხედულებებსაც და თავიანთ გეგმებსაც და აქედან გამომდინარე ჩვენ გამოსაცნობი რუსეთის პოლიტიკაში ხშირად ძალიან ბევრი არა გვაქვს, არამედ ნათლად ხედავთ მათ ხედვებს. აი 2007 წლიდან 2017 წლამდე მე ვიტყოდი ამ 10 წლიან პერიოდში რუსეთმა ძალიან ნათლად დააფიქსირა თავის შეხედულება სამეზობლოსთან მიმართ და ძირითადად თქვა რომ ეს სამეზობლო არის ჩემი ასე ვთქვათ გავლენის არეალი და ამ სამეზობლოს არ აქვს არც დამოუკიდებელი არჩევანის გაკეთების უფლება, ხოლო თუ მოხდება ასეთი არჩევანის გაკეთება, ჩვენ მოვახერხებთ და დავსჯით მათ ასეთი არჩევანისთვის. აი ეს იყო პირველი ეს ასე ვთქვათ 10 წლიანი პერიოდი. ახლა დაიწყო კიდევ უფრო ასე ვთქვათ გამძაფრებული პერიოდი რუსეთის მიერ საკუთარი თავის გააზრებისა და უკვე არა მარტო სამეზობლოსთან, არამედ გლობალურ სივრცეში საკუთარი თავის პოზიციონირების. ჩვენაც და მე ძალიან ინტენსიურად ვადევნებდით კამპანია პრეზიდენტ პუტინის საარჩევნო კამპანიას თვალს. ძირითადად ჩვენ მივიღეთ ახალი ომის, ასე ვთქვათ, დეკლარირება. მე არ ვამბობ რომ ცივი ომი აუცილებლად შედგება, მაგრამ ის რაც იყო დეკლარაციაში პრეზიდენტ პუტინის, რა როლსაც ის ხედავს რუსეთის უკვე არა მარტო სამეზობლოსთან მიმართებაში, არამედ გლობალურად მსოფლიოსთან მიმართებაში, ეს კიდევ უფრო შორს გადადგმული ნაბიჯია. მე ვფიქრობ რომ ასეთ ვითარებაში საქართველოს რუსეთს აქვს მიმდინარე დიალოგები, ჟენევის ფორმატი, არის პრაგის ფორმატი, მაგრამ ასეთ ვითარებაში საქართველოს რუსეთთან მიმართებაში პრინციპული გარღვევის განხორციელება ერთი-ერთზე სამწუხაროდ ჯერ ამის დრო არ დამდგარა. ჩვენ ყოველთვის ველით იმ მომენტს, როდესაც ჩვენი რუსი ასე ვთქვათ პოლიტიკოსები გვესაუბრებიან რუსეთის ინტერესებიდან გამომდინარე, საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. ის რასაც ჩვენ ვარქმევთ სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკას და ეს მნიშვნელოვანი და სწორი პოლიტიკაა და მივალთ რაციონალურ განხილვამდე საკითხების. ჯერჯერობით მე ამის წინაპირობას რომ მარტო ჩვენ და რუსებმა შევძლოთ ასეთი დიალოგის წარმატება. მე ვერ ხედავ. ამ ეტაპისთვის ღია სიძლიერე სხვაგან არის. ამ ეტაპისთვის ღია სივრცე რუსეთთან საუბრისთვის ჩვენ სამწუხაროდ ამის ნიშნებია. იცით რა, მე რომ ამ აზრის შეცვლის საფუძველი მქონდეს მე ერთი მაინც არგუმენტი უნდა მქონდეს ერთი განცხადება დაუშვათ უმაღლეს თანამდებობის რუსეთის პრეზიდენტისგან ან პრემიერისგან ერთი მაინც შეთავაზება იქიდან რაც იქნებოდა რაც იმის საფუძველს მომცემდა რომ აი კონკრეტულად ქართული მიმართულებით ჩვენ მზად ვართ რომ გადავდგათ რაღაცა ასეთ ჯერჯერობით ვერ ვიხსენებ თუ არ ვიცი თუ გამომრჩა და თქვენ თუ გახსოვთ რაიმე ასეთი მეც მსგავსი ამ წუთში არ მახსენდება თუმცა მახსენდება რომ პუტინმა თითქოს თქვა რომ შეხვდებოდა თავის ქართულ კოლეგას რაღაც ასეთი ითქვა თქვენ ამაზე არ წახვედით არა ჩვენ მხრიდან შეგიძლიათ ეს ამიხსნათ ისე დაამთავრებთ თქვენ საპრეზიდენტო ვადას რომ არ შეხვდებით და ვერ შეხვდებით დიპლომატიური ურთიერთობაც არ არსებობს ამის ფორმატში
ფორმატით ჯერჯერობით წარმოუდგენელია, როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ ძალიან ადრე. არა, მე ყოველთვის ვაფიქსირებდი პოზიციას, რომ რა თქმა უნდა შეხვედრას აქვს აზრი, თუ ჩვენ შევძლებთ და განსაზღვრავთ იმ სპექტრ საკითხებისა, რომელიც გადასაწყვეტია. იმიტომ რომ შეხვედრა უბრალოდ აი ფოტო, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებისათვის ხელის ჩამორთმევა და შინაარსის გარეშე საუბარს არანაირი დატვირთვა არ გააჩნია. აი ოპოზიცია ამას გიწუნებთ ზუსტად ოპოზიცია რომელიც ხედავს რესურს საუბრისას, რომელიც შეიძლება არ არის წარმოდგენილი დიდი აუდიტორიით, არჩევნების შედეგებით თუ იმშელით, მაგრამ ამას საყოდურობთ ხელისუფლებას, მათ შორის პრეზიდენტს, რომ რა უდგას წინ საუბარს. თუ არ ვისაუბრეთ, ისე არც გაიხსნება თემები, რომელზეც შეიძლება პოტენციურად არსებობდეს საუბრის რესურსი. ნინო, მე არ კონკრეტულად რაზე არის საუბარი, იმიტომ რომ ასე არ არის, ჩვენ ხო არა ვართ არც ეს ხო არის პოლიტიკური ურთიერთობები. ჩვენ ხო შემთხვევით არ ხვდებით ერთმანეთს, შემთხვევით ხო არ გადავეყრებით ერთმანეთს. ან რომც გადავეყაროთ, ჩვენ ხო უნდა გქონდეს მომზადებული ის საკითხს, ან ასე ხდება. მე არ ვიცი სხვანაირად როგორ ხდება საერთაშორისო ურთიერთობებში. ეს არის ხანგრძლივი მოლაპარაკებები, სადაც არის საკითხთა ერთი სია, საკითხთა მეორე სია და ამ საკითხთა სიების შეთანხმებისას რჩება რაღაცა სივრცე, სადაც რა თქმა უნდა ლიდერები კონკრეტულ რაღაცა დეტალებს განიხილავენ, მაგრამ ასეთი საკითხთა გაცვლა გამოცვლა ხდება აუცილებლად, სხვანაირად არ ხდება. ის რაც ვინც პოლიტიკას უყურებს ტელევიზორით, რა თქმა უნდა ისინი ხედავენ პრეზიდენტებს, რომლებიც ერთმანეთს ხელს ართმევენ, პრესკონფერენციებზე გამოდიან და ამბობენ, რომ ჩვენ მოვილაპარაკეთ, მაგრამ ის უზარმაზარი სამუშაო, რომელსაც სხვა ჩვენს პრეზიდენტები კი არა, ის საჯარო მოხელეები ახორციელებენ, საგარეო უწყებები, ბუნებრივია საგარეო მრჩევლები, ის რაც ამას თვეობით სჭირდება, რა თქმა უნდა ამას ვერ ხედავს მაყურებელი. ასე რომ თუ პოლიტიკას უყურებ ტელევიზორით და გგონია რომ ტელევიზორში რომ შეხვდნენ ერთმანეთს და ხელი ჩამოართვეს, მართლა იქ მოხდა საკითხის გადაწყვეტა, მე მინდა მათ ეს სიმართლე უთხრა, რომ ეს ასე არ ხდება. საკითხების მომზადება ხდება და რამდენჯერაც იყო საუბარი რუსეთის პრეზიდენტთან შეხვედრის, იმდენჯერ ძალიან ნათლად გამოითქვა ჩვენი მხრიდან, რომ რა თქმა უნდა მოვამზადოთ საკითხები. მაგრამ ეს რადგან მე უკვე არ მიდის წინ, ჩვენ ტელევიზორში ვხედავთ მარტო იმას, რომ ერთმა მოიწვია უпроსტოდ, ერთმა გამოთქვა სურვილი, მეორემაც გამოთქვა სურვილი და არაფერი არ მოხდა. ამ არაფერი არ მოხდას უკან დგას ძალიან დიდი სამუშაო, რომელიც ტარდება ან ვერ ტარდება. ასე რომ ასე იოლად არ არის. ჩვენ ხო არა ვართ რა ქვია საველე მეთაურები, რომ ერთი ავტომატით გადავიდეს, მეორე იქიდან შეთანხმდნენ რაღაცაზე. ეს ხო უზარმაზარი იურიდიულ პოლიტიკურ საერთაშორისო პროცესია. აი თქვენ როდესაც თქვით, რომ ამ წუთში ვერ ხედავთ გარღვევისთვის სივრცეს ხო რუსეთთან ურთიერთობებში, მაინტერესებს ახლა დაბრუნებული ვაშინგტონიდან, ბრიუსელიდან, ხედავთ თუ არა გარღვევის შესაძლებლობას პარტნიორების დახმარებით, სტრატეგიული პარტნიორების, მით უმეტეს რომ თქვენ თვითონ თქვით, რომ დღეს პუტინი უკვე და რუსეთის ხელისუფლება უკვე მსოფლიოს უყურებს როგორც მოწინააღმდეგეს და არა მხოლოდ თავის ტერიტორიას, რომელსაც თავისად აღიქვამს უკვე ბოლო ათწლეულებია. კი ბატონო, ამიტომაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის დრო, როდესაც მე ვიყავი ვაშინგტონში. ეს იყო მომენტი რამდენიმე თვალსაზრისით მნიშვნელოვანი. პირველი ეს იყო რუსეთის პრეზიდენტის საარჩევნო კამპანიის ბოლო და ძალიან ბევრი რამ ითქვა საარჩევნო კამპანიის დროს, სხვათა შორის მე დარწმუნებული ვარ, რომ პუტინის არჩევნები არ იყო, ასე ვთქვათ, დრამატული და რამე რო არ ეთქვა, მაინც, ასე ვთქვათ, მას გარანტირებული ჰქონდა ეს არჩევანი. თუმცა ძალიან ბევრი რამე თქვა და თქვა გულწრფელად კიდევ ერთხელ. ეს ერთი მომენტი. ამ ასე ვთქვათ, გზავნილების გააზრება ხდებოდა ვაშინგტონში. აი რომლის? ახლა და მეორე დეტალს მოგახსენებთ, ეს იყო ის სოლსბერის თავდასხმა, რომელმაც ასევე საერთაშორისო თანამეგობრობისთვის გამოღვიძების მომენტი იყო. რაშია საქმე აქ? აქ არის საქმე ეხება იმას, რომ პუტინმა თავისი სამხედრო დოქტრინა და სამხედრო თვალსაზრისით დასავლეთისთვის, ასე ვთქვათ, გასწრება და ის რომ მას პრეტენზია ექნება, რომ დააბალანსოს უკვე თვითონ რომ დამთავრდა ეს პოლარული სამყარო და თვითონ დააბალანსებს და ადეკვატურად უპასუხებს დასავლეთს, რაც იყო სამხედრო შემადგენელზე იყო აქ ლაპარაკი. აი ეს რომ დააფიქსირა ფაქტიურად მან მოხაზა მომავალი ცივი ომის ვექტორები. ეხლა ნახეთ რა შეასაქმე. ცივი ომი შედგება ორი ძირითადი შემადგენლისგან.
ერთი ეს არის გონკავარუჟენი როგორ არის ქართულად? შეერაღებისთვის ჩვენ ქართული პოლიტიკური ტერმინოლოგია დავიწყეთ უკვე ეს ამბავი რომ დამთავრებული იყო, მაგრამ შეჯიბრება, შეარაღების შეჯიბრება. ეს ერთი და მეორე ეს არის ასე ვთქვათ, კითხვის ნიშან მქონე ქვეყნებში ომი. ცივი ომი არ ნიშნავს რომ ასე ვთქვათ, ნატო და ვარშავის პაქტი დაარტყავდნენ ერთმანეთს, ან მოსკოვი დაარტყავს ვაშინგტონს. ეს ამას არ ნიშნავს. ცივი ომი ხდებოდა სხვა წერტილებში მსოფლიოში თუ გახსოვთ ის პერიოდი. აი ამის გააზრება, რომ თუ ჩვენ შევდივართ ამ ახალ ფაზაში და თუ რუსეთი აპირებს და მიუხედავად იმისა, რომ იმის მიუხედავად რამდენად ეკონომიკური რესურსი გააჩნია, რამდენად მართლა სამხედრო რესურსი გააჩნია, ეს ცალკე თემაა, მაგრამ თუ რუსეთი აპირებს თავის უძლეველობის ჩვენებას, ეს ჩვენება არ მოხდება ნატოსთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ ნატო ძლიერდება და თავის აღმოსავლეთ ფლანგს აძლიერებს, მაგრამ მე ამას უზიარებდი ჩემ კოლეგებსო, თუ თქვენ გონიათ, რომ რუსეთის აგრესია გამოიხატება იმაში, რომ ნატოს მიმართ იქნება აგრესიული, თქვენ ელემენტარულად არ გახსოვთ ის ცივი ომი, რომელშიც ნატოს არ უპირისპირდებოდა რუსეთი. შეჯახებები და დაპირისპირებული სხვა ქვეყნებში ხდებოდა მაშინ. საბჭოთა კავშირი მაშინ კი არ იბრძოდა ბერლინში, არამედ იბრძოდა ავღანეთში. აი ეს არის ცივი ომის სპეციფიკა და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან მობილიზებულები და არაფრის დიდებით არ ჩავიკეტოთ, არამედ კიდევ უფრო აქტიური დახმარება გაუწიოთ ისეთ ქვეყნებს, რომელთაც უკვე გააკეთეს თავის დასავლური არჩევანი. ასეთია საქართველო და ამ შემთხვევაში იმ შვენიერი თანამშრომლობის ფონზე, რომელიც შეერთებულ შტატებთან გაგვაჩნია, ეს ჩვენთვის არ არის საკმარისი. ჩვენ და მივიღოთ რეალური გარანტიები იმისა, რომ რეგიონში ნათელი არჩევანის მქონე ქვეყანა, რომელიც ტრანსკონტინენტულ თანამშრომლობას ცენტრალური აზიიდან ევროპასთან მიმართებაში აი ამ თანამშრომლობას ქმნის, ქვეყანა, რომელიც სამხრეთ და ჩრდილოეთ ვექტორს აბალანსებს, აი ეს უნიკალური ქვეყანა დასავლეთისთვისაც და სხვათა შორის რუსეთისთვისაც, იმიტომ რომ რუსეთის შესაძლებლობები ბევრად უფრო იზრდება, თუ ასე ვთქვათ, საქართველოს კონტროლზე ექნება პრეტენზია. აი ეს ქვეყანა უნდა იყოს რეალურად დაცული და ამ თვალსაზრისით ჩვენ შევთავაზეთ საქართველოს მხარდაჭერის აქტის მიღება, ისეთი კანონის მიღება ფაქტიურად, რომელიც ადმინისტრაციების ცვლის ან სენატსა და კონგრესში ბალანსის ცვლის მიუხედავად გაამყარებდა საქართველოს პოზიციას. ეს იყო ის ძირითადი გზავნილი, რომლითაც მე ვესაუბრებოდი ჩემ კოლეგებს, სწორედაც რომ ვითარების სირთულიდან გამომდინარე და ამ ვითარების გააზრების მომენტი იყო სწორედ იმ მომენტში ვაშინგტონში. ეს რეალისტურია? ნახეთ, ეს ის არის, რაც აქვს უკრაინას. ჩვენ ვართ 2008 წელს, უბრალოდ ჩვენ ვართ 2018 წელში. 10 წელი გავიდა იმ საშინელი ისტორიული უსამართლობიდან, რომელიც განხორციელდა საქართველოს წინააღმდეგ. 10 წელი გავიდა იმის მერე, რაც რუსეთი შემოვიდა და ჩვენი რეგიონების ოკუპაცია მოახდინა. უკრაინა ჩვენ ყოველთვის ყველა მიმართულებით მხარს უჭერდით. ყოველთვის. და 14, მაგრამ ეს უკრაინაში მოხდა 6 წლის თავზე. 14 წელს უკრაინას აქვს როგორც უკრაინის მხარდაჭერის აქტი, რომელიც ბოლომდე ჯერ არ მიღებული, მაგრამ ინიცირებულია. უკრაინას აქვს სანქციები, რომელიც უკრაინაზეა მიბმული. და უკრაინას პლუს კიდე ყავს ის საგანგებო წარმომადგენელი, რომელიც თაობაზეც მე პენსიის ვიზიტის დროს საუბრობდი, რომელიც განსაკუთრებულ როლს თამაშობს რუსულ-უკრაინულ ურთიერთობებში. ასე რომ აი ეს დეტალები, რასაც უკრაინებმა მიაღწიეს და ჩვენ მათ მხარს უჭერდით ყველა ეტაპზე ამ პროცესისა,
ეს დეტალები ჩვენ კიდევ მისახცევი გვაქვს. ჩნდება კითხვა, რატომ ჩამორჩა საქართველოს პროცესს. აი სწორედ ეს ვიგულისხმე, როდესაც კითხეთ აქტიურობის თვალსაზრისით ხელისუფლების ალბათ ამას ახსნიან პოლიტიკური კომენტატორები საერთაშორისო თუმცა შეიძლება და ქონოდა საქართველოსაც, თუმცა ნახეთ თქვენ იგი პასუხი. მე ვიცი რომ ამას უნდა მივახციოთ და ახლა რომ ეს არის აქტუალური. მე ვიცი რომ ეს ჩვენ გვჭირდება. და რატო არ მოხდა ხო? თუმცა ნახეთ შეიძლება ახლა ეს თქვენთვის ნაკლებად აქტუალურია, მაგრამ უმრავლესობამ როდესაც თქვენ იქ იყავით და თქვით აი ამ მხარდამჭერი აქტის შესახებ გიპასუხა თქვენ უმრავლესობის ლიდერმა რომ ამერიკის კონგრესო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დემოკრატიის და სუვერენიტეტის მხარდამჭერი ძალიან ძლიერი რეზოლუცია უკვე მიღებული აქვსო შესაბამისად როცა საერთაშორისო ასპარეზზე მოლაპარაკებები გვაქვსო განცხადებებს ვაკეთებთ ამ ძალიან პრინციპულ რეზოლუციას ვეყრდნობითო რაღაცნაირად ისე გამოჩნდა თითქოს ქვეტექსტში არავის უთქვავს რომ ეს ცუდი იქნება მაგრამ გამოვიდა თითქოს რომ საქართველოს პრეზიდენტი რაღაცა იმ ადგილზე მივიდა რაც უკვე გავლილია რაც უკვე მიღწეულია არა მე თქვენ ახლა მოგახსენეთ უკრაინის მხარდაჭერის აქტი სხვა რამე არის გამოდის რომ არ ესმის ხელისუფლების ზოგიერთ წარმომადგენელს არ ვიცი ხო ცდილობთ მე ამ გამომდინარე იქიდან რომ მართლა ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი მიზანი გვაქვს მისაღწევი მიზანი დიადია კი ნათელი და დიადი მიზანია და შესაბამისად არ შევდივარ ამ დიალოგში რომ არ გამოვიწვიო არ გავამძაფრო ურთიერთობა თუმცა რეზოლუცია მე ამით დავიწყე სხვა ჩვენს ახლაც და კონგრესშიც და სენატშიც და თეთრსახში შეხვედრაზე ყოველთვის ამას ვუსვავდი ხალხს რომ ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობის დინამიკა გვაქვს. ჩვენ გვაქვს მშვენიერი ურთიერთობა პოლიტიკურ დონეზე. სენატორი კლობურჩარის, გრემის და მაკკეინის ვიზიტი მოხდა ახალ წელს, რომელთაც ნათლად გამოვლინდა მხარდაჭერა. პენსის ვიზიტი გქონდა, არაერთი კონგრესის და სენატის ვიზიტი გქონდა. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა რომ შეერთებული შტატებისგან შევიძინოთ თავდაცვისთვის იარაღი. ჩვენ ძალიან კარგი დინამიკა ყოველ შემთხვევაში დაიწყო კარგი დინამიკა იმ საკითხზე რაც აქამდე გაჩერებული იყო თავისუფალი ვაჭრობის თაობაზე. ჩვენ ველით ძალიან მალე რეზოლუციას, მაგრამ მე ვსაუბრობ სხვა რამეზე. რეზოლუცია სხვა არის და მხარდაჭერის აქტი სხვა არის და ამ მშვენიერი დინამიკის ფონზე მე ვამბობ რომ ეს კარგი იქნებოდა ჩვენ რომ ვიყოთ აბსოლუტურად გარანტირებული უსაფრთხოებაში და დაცულობაში. მაგრამ მე უზიარებ შეშფოთებას ჩვენ პარტნიორებს და მეგობრებს რომ დღეს ის მომენტია როცა უფრო სწრაფად უნდა ვიმოძრავოთ და ის რაც მე ვიკითხე გარღვევასთან დაკავშირებით საქართველოს მოქალაქეების ნაწილს ჩვენ არ გაგვზომია რამდენს მაგრამ რაღაცა კვლევებში იკვეთება რომ ნიჰილიზმი აქვთ დასავლური მხარდაჭერის მიმართ რომ ეს თითქოს ერთ ადგილზე დგას წინარ მიდის შესაბამისად აქ ნიადაგს ადვილად პოულობს ამ ტერიტორიებზე განსაკუთრებით ეს რუსული კონტექსტი მაინტერესებს რა პერსპექტივა აქვს აი თვითონ დასავლეთის მხრიდან აი ამ პროცესის გარღვევას რომელსაც უკან გაყვება საქართველოს გასაგებია რომ წინ ვერ მიდის მაგრამ უკან ჩვენ უნდა ახლა პირველ რიგში ვიტყვი რომ როდესაც ასეთი ტიპის კვლევებს უყურებ ხედავ რომ ეს კვლევები ადეკვატურია და ხშირად პოლიტიკოსებზე უფრო ნათლად ეს რასაც ჩვენ ისე პირდაპირ ვერ ვამბობთ ეს კვლევები პირდაპირ ამბობს და ბოლოს და ბოლოს თვითონ დასავლეთიც საუბრობს თავის თავზე ასეთ რეჟიმში რომ არის გადაღლილობა არის ფატიკ, რაც ნიშნავს ეს სიტყვა ჩემთვის ბოლომდე რაც ფრანგული სიტყვა არის ქართული ის ვერ მოუძებნე. გადაღლილობა, ემოციისგან დაცლილობა, არ არის მზაობა თამამი ნაბიჯებისკენ, ეს ისე რაც ჩვენ გვესმის და რაც ადეკვატურად აღიქვა ქართულმა საზოგადოებამ. ჩვენ ამას ვხედავთ, მაგრამ ამას არც ერთ ეტაპზე არ გაუჩერებია ჩვენი სწრაფვა. ახლა ეს პერიოდია, გარკვეული კონსერვატული პერიოდია ევროკავშირშიც და ნატოშიც, ეს არ ცვლის ჩვენს არჩევანს. ჩვენ ეს არჩევანი მართლა გიორგი მარგველაშვილმა და ედუარდ შევარდნაძემ თუ ვინმე სხვა მხარ გააკეთა. ეს არჩევანი გააკეთა საზოგადოებამ, რომელიც 16 საუკუნეა ამ გეოპოლიტიკური ვექტორით იყურება. ჩვენ გვინდა რომ უფრო სწრაფად ხდებოდეს, ეს არ ხდება და ჩვენ, მაგრამ იმ მომენტში, ამიტომ მოგახსენეთ მომენტზე აი ვაშინგტონში სწორედ ამისი ასე ვთქვათ გააზრების მომენტი იყო იქ როდესაც საუბარი არის რომ გარკვეული შეძრწუნება არის ქიმიური იარაღის გამოყენებასთან მიმართებაში გარკვეული ცდელობა რომ აბა რა გავაკეთოთ შენ დიალოგში აუცილებლად უნდა იყოს არ უნდა მოხდეს ისე რომ ასე ვთქვათ ამ პოლიტიკის თუნდაც რუსეთის ფედერაციის პოლიტიკის დაბალანსება მოხდეს შენს გარეშე შენ უნდა
ყოველთვის თქვა რომ ჩემი საკითხით დაიწყო ეს თემა. შენ უნდა იქ იყო და თქვა რომ ამ საკითხს თუ არ გადაწყვეტ ეს იქნება თემისთვის რეალობაზე თვალის დახუჭვა. მე სწორედ ამას ვესაუბრებოდი ჩვენ კოლეგებს. კომფორტის ზონიდან უნდა გამოვიდეთ ყველანი. ის პოლიტიკოსები, რომლებიც ამას უყურებენ, შვიდად დამობენ, რომ ეს არაფერი არ არის, ისინი კომფორტის ზონაში არიან. და ამიტომაც სხვა ჩვენ ხშირად არის ხოლმე რომ ჩემი ასე ვთქვათ განცხადებები არის რომ აი რაღაცა დაძაბა სიტუაცია და მეც სიტყვს. არ უნდა მისცე შესაძლებლობა შენს პარტნიორებსაც რომ იმ კომფორტის ზონაში იყვნენ რომ თქვა რომ არა უშავს მანდ არაფერი პრობლემა არ არის. არა, მეც სიტყვს არ უთქვით. პრინციპში რა თქვეს ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში იცით? კი ბატონო, მშვენივრად მოიქცა როცა წავიდა ინიციატივებით გამოვიდა, ეს არის მისი საქმე. თავარია რომ შიდა პოლიტიკურ საკითხებზე არაადეკვატური რაღაცნაირად პოზიციონირება არ მოახდინოს. ეს უფრო აღელვებს ამ წუთში ქართულ ოცნებას, პრინციპში მათ არ გაუკრიტიკები ხართ, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი პრეზიდენტობის მთავარი ნიშანი იქნება თუ არა ეს მხარდაჭერის აქტი ისტორიაში შესვლის თვალსაზრისით რა აქვს თუ არა მაქვს ამბიცია იმის რომ აი თქვა ითქვას რომ ეს გიორგი მარგველაშვილის ინიციირებით მოხდა და მისი სახელი ერქვას. საერთოდ არ მაინტერესებს ისტორიის სახელმძღვანელოებში რაც დაწერენ გიორგი მარგველაშვილზე ნამდვილად არ მაინტერესებს. როგორ გამოვა? ეგ იმანიდარდოს ვინც უნდა დაწეროს და მე ყოველ შემთხვევაში არ მაღელებს ეგ საკითხი, იმიტომ რომ იმიტომ რომ განცდა არ მაქვს. ყველა საინტერესებს აზრი მის შესახებ. ყველა რიგით ალბათ ჩვენს მაყურებელს და თქვენ როგორ არ გაინტერესებთ? ისტორიის სახელმძღვანელოში შენზე რო წერენ, უკვე ცოცხალი არ ახარ და ცოცხალი არ ახარ, შენი ცოდვები უნდა გადარდებით, რამდენად გამოისყიდე. ის კი არა შენზე რა ეწერება იმ სახელმძღვანელოში. ეგ ერთი, მეორე, პირველად არა მაქვს განცდა, რომ რომელიმე კონკრეტულ მომენტში არ დავიხარჯე ბოლომდე ჩემი ქვეყნისთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის. არა მაქვს განცდა, რომ როდესმე არ გადავდგი ბოლომდე ნაბიჯი, ისაც მიმაჩნდა რომ სწორი იყო და გადასადგმელი იყო. ასე რომ ისტორია დაუტოვოთ ისტორიკოსებს და მაგრამ აი ამ აქტის ბესტსელერებს და აქტი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქტი რომელიც თქვენ ფიქრობთ რომ შესაძლებელია მიიღონ თქვენი პრეზიდენტობის ვადაში, თუ ეს უფრო გრძელი პროცესია, თქვენ თქვით რომ უკრაინას 6 წელი დაჭირდა, ჩვენ 10 წელია და უკრაინა ძალიან მალე მიიღო 2014 წელს, ძალიან მალე მიიღო, ახალი დაწყებული იყო კონფლიქტი. და ახლა ჩვენ და სხვა შორის უკრაინაში ბევრად უფრო არასტაბილური იყო იმ მომენტში პოლიტიკური ვითარება. ჩვენ ვართ აი მოდით ასე შევხედოთ. ეხლა კიდევ ერთხელ რაც მოგახსენეთ, იქაც კონკურენცია, თუნდაც როდესაც იქმნება რაღაცა ტიპის პასუხი რუსეთთან მიმართებაში, იქნები შენ ამაში ჩართული თუ არა. მაგრამ რო შევხედოთ კონკურენციის თვალსაზრისით, მოწინავე ქვეყანა, ასპირანტი ქვეყანა ნატოში. ქვეყანა რომელსაც არც ერთ საერთაშორისო მისიაში პარტნიორები არ მიუტოვებია და მათ გვერდით იდგნენ ჩვენი ჯარისკაცები წლების განმავლობაში. ქვეყანა რომელიც ლიდერია აღმოსავლეთ პარტნიორობის, ქვეყანა რომელზეც პირველად გამოიცადა ყველა მექანიზმი, რაც მეერე განხორციელდა, არ ვიცი, ნებისმიერ სხვა წერტილში, ჰიბრიდული ომი 90-იან წლებში. პირდაპირ ოკუპაცია 2008 წელს. ქვეყანა რომლის პოლიტიკური ელიტა ძალიან ნათლად არის ორიენტირებული დასავლეთს. გვაქვს ჩვენ კონკურენტული უპირატესობა, კი. რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში, უნდა გაერთიანდეს როგორც ხელისუფლება, ასევე ოპოზიცია იმ საკითხზე, რაზეც გაერთიანება ბუნებრივია და ნათელია. ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების და დაცულობის საკითხთან ირგვლივ. და არ უნდა გქონდეს სხვადასხვა მესიჯი და ამიტომ რამდენი ასე ვთქვათ სხვა გადაცემისთვის კარგი საკითხიც არ წამომიწიეთ, რომელსაც ასე ვთქვათ ენამახვილად უპასუხებდი, ყველა გავატარე, იმიტომ რომ ჩემთვის მიზანია რომ არ დავძაბო სიტუაცია, მივახციო ამ მის საკითხს. თუმცა აი რეკლამამდე ერთი კითხვა კიდევ დამრჩა ამ კონტექსტში, შემდეგში და პოლიტიკურ თემებით დავბრუნდით რეკლამის შემდეგ. მაინტერესებს რამდენად მიგაჩნიათ სწორად პირდაპირ დიალოგი აფხაზებთან და ოსებთან. ამის თაობაზე რომ ჩვენ უნდა ვესაუბროთ ჩვენ თანამოქალაქეებს, როგორც აფხაზებს, ასევე ოსებს, ეს ყოველთვის ფიქსირდება ჩვენს მიერ. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ რომ უნდა ვესაუბროთ. რა დონეზე? დონეზე, რომელიც შეეხება ჩვენ შორის ხიდების აღდგენას, რაღაცა ისეთი პროექტების განხორციელებას, რომელიც კიდევ უფრო დაახლოებს საზოგადოებას. როგორც არსებობს. თქვა ჯანდაცვა განათლება ასე შემდეგ აი ამ სეგმენტებში. არა, ნუ უფრო მეტი უნდა არსებობდეს. და იმიტომ არ არსებობს, რომ იქ დგანან ოკუპანტი ქვეყნის ჯარები. ბევრად უფრო მეტი უნდა არსებობდეს.
ნინო რატო ავლებენ აი მავთულხლართებს მართლა სამხედრო თვალსაზრისით ავლებენ თუ მართლა რაიმე მოგონით საზღვარს იცავენ რატო სულ უფრო ნაკლები გადასასვლელი პუნქტი არის აფხაზეთთან მიმართებაში რატო ბოლოს და ბოლოს რა მიზეზით ქართველი სიცოცხლე იქ არ ფასობს და შენ შეგიძლია თავისუფლად სიცოცხლეს გამოასალმო ადამიანი რა მნიშვნელობა აქვს რომელი ეროვნების იმიტომ რომ ტენდენცია დაახლოებისკენ არსებობს და მავთულხლართი იმიტომ კი არ არის იქ გავლებული რომ ქართული ტანკის ეშინიათ იმიტომ რომ ცხინვალიდან თბილისში წამოსვლელის ეშინიათ და ეშინიათ იქ მდგარ რუსებს იმიტომ რომ ეს ემოცია აღდგენადია აი ეს არის მთავარი პრობლემა მავთულხლართების გავლების პროცესში შენ მე არ უნდა მითხრა რომ შენ ისა რა ქვია კი ბატონო ელაპარაკე იმას რა ქვია შენს თანამოქალაქეს რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ასეთი საუბარი რომელიც საზოგადოებებს დაახლოებს ამ საუბარს ყავს რეალური გამთიშველი მხარე ხო ეს ხო არ არის რაღაცა რეალობა რომელიც თეორიულია და პრაქტიკულად არ არის და სულ აი 40 კილომეტრი რომ მივალთ დავინახავთ რაც არის ეს არის რეალობა ასე რომ არასდროს არ უნდა გაწყდეს ურთიერთობა როგორც აფხაზებთან ასევე ოსებთან ახლა ოსები განსაკუთრებით ჩემთვის ახლო არის ძალიან ბევრი რა ვიცი მეგობარი ნათესავი ყავს მე ოსი და განსაკუთრებული დამოკიდებულება მაგრამ აი ნათესავური მომენტიდან გამომდინარე ვინ უშლის ამ კონტაქტებს ხელს აი ეს არის რეალობა ადგილზე და ჩვენ არასდროს არ ვიტყვით უარს აფხაზებთან და ოსებთან საუბარზე მოგცენ შესაძლებლობა და გვივლებენ მავთულხლართებს. მადლობა ჩვენ დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით შიდა პოლიტიკური თემებით ასევე იმ თემებით რომელიც ძალიან აინტერესებს საზოგადოებას ამ კონკრეტულ მომენტში დროებით. პოლიტმეტრი დაბრუნდა ეთერში საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილია ჩვენთან სტუმრად. გაცემის პირველ ნაწილში, როდესაც ჩვენ საგარეო პოლიტიკაზე ვსაუბრობდით, ბატონო გიორგი, თქვენ ხალხგაცმით აღნიშნეთ, რომ პრემიერზე არაფერს ნეგატიურს იტყვით, არც მთავრობაზე, იმ ამოცანებს წერილზე ხო, ნუ მაშინ კიდევ ბევრი გვაქვს ასაუბროთ, მხოლოდ წერილზე თქვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ თქვით, რომ წინ დიდი მიზანი გაქვთ და შესაბამისად გირჩევნიათ, რომ ამ ეტაპისთვის რამე დაძაბულობა შემთხვევით არ გამოიწვიეთ. კი ბატონო. თუმცა არის ესეთი ინფორმაცია, რომ ძალიან მალე შეიძლება პრემიერი შეიცვალოს და თქვენ აღარ დაგჭირდეთ რევერანსები კონკრეტულად ამ პირის მიმართ. რა ხსენიათ ამის შესახებ? ხო, რევერანსები არც ერთი პიროვნების მიმართ არ ვიკეთებია, მაგრამ არაფერი. ნუ გათვალისწინება მოდი თქვათ მისი პერსონალური ფაქტორის. ვერაფერს ვერ მოგახსენებთ მე არაფერი ამასთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ მოგახსენებთ. არავის ჩემთვის თქვენ ირგვლივ გასაგებია რომ ეს გუნდი არ ტრიალებს და მაგრამ წარმოუდგენელი პრეზიდენტს არ ჰყავდეს თავგადასავალი ქართული ოცნების გარემოცვაში აშპიონებს არ გულისხმობ უბრალოდ ადამიანები ვინ შეიძლება ინფორმაციას ცვლიდეს. ყოველ შემთხვევაში რაიმე ისეთი რომ მე განმეხილოს თქვენთან ერთად ეთერში მე არ მსმენია. მეცაც გეტყვით რომ აი ამ საკითხთან დაკავშირებით რაც წინა ბლოკში ვისაუბრეთ საერთაშორისო თემატიკასთან მიმართებაში ჩემი ადმინისტრაციის უფროსის უშუალოდ თავისებჭოს დივანი ხვდებოდნენ დღის განმავლობაში ეხლაც ხვდებიან მთავრობის წარმომადგენლებს იქედან ასეთი არაფერი პოზიცია არ არის ასე რომ ვერაფერს ასეთ რეალურს ვერ გეტყვით რომელიც ჩემი მხრიდან ეთერში განხილვა პრემიერ-მინისტრის არამყარ პოზიციაზე ამ ეტაპისთვის თქვენთვის სერიოზული ინფორმაცია არავის მოუწოდები არც არსებობს ასეთი არა და ბუნებრივია ეხლა აქ კიდე ერთი მომენტია რომ თუ ასეთი რაღაცა ცვლილებები იგეგმება ბუნებრივად რაღაცა აქ ჩემ ჩართვაზე არის ხო საუბარი და არავის არაფერი ინფორმაცია დიახ სწორედ ამიტომ ვკითხულობ რომ თქვენს გარეშე ეს წესი მოხდეს წესით არაფერი ხო წესი ხო ხშირად ეხლა ეს არა ეს რაც შეეხება თქვენს გეგმებს საპრეზიდენტო არჩევნები ფინალისკენ მიდის იმედია ამ თემაზე მაინც მეტნათელს მოხდეთ თქვენი გეგმების შესახებ ამ სტუდიაში თქვენი საპრეზიდენტო ალბათ მიდის ფინალისკენ საპრეზიდენტო არჩევნები ახლოვდება გაქვთ თუ არა უფრო რაიმე კონკრეტული სათქმელი აუდიტორიისთვის ამ ეტაპს ვიდრე წინა ეთერებში გითხოვთ წინა რამდენიც წინა ეთერებში მithქვავთ ხო
არა კონკრეტული. არა კონკრეტული და ზოგადი რომ ამ ეტაპისთვის გირჩევნიათ რომ აცხადებები ჯერჯერობით შეინახოთ სამომავლოდ. ისევ ის ეტაპია. ისევ ის ეტაპია და მეტიც ამ ეტაპს კიდევ უფრო მეტი არგუმენტი გააჩნია. ეხლა ჩვენ ახლა ვართ მარტში. ხო, მარტის ბოლოა. არჩევნები არის შემოდგომაზე. იმისთვის რომ 6-7 თვეა დარჩენილი, ხო? 6-7 თვეა დარჩენილი. ბევრია. გააჩნია იმისთვის რომ შენი თავი წარადგინო და თქვა რომ მე მიმაჩნია რომ მე უნდა ვიყო საქართველოს პრეზიდენტი. ამისთვის ვერ გეტყვით ცოტა თუ ბევრია მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ამის მოლოდინი მქონდა რომ ძირითადი პოლიტიკური მოთამაშე პოლიტიკური ძალა რომელიც აკონტროლებს პარლამენტიდან დაწყებული თავრობით გაგრძელებული გამგეობით თუ ეხლა რა ქვია მერია სოფლის საკრებულოთი დამთავრებული სადაც მთელი პოლიტიკური ვერტიკალი უკვე დალაგებული აქვს მართულ პოლიტიკურ პარტიას ამ პოლიტიკურ პარტიას ეკნებოდა დაფიქსირებული ეყოლებოდა თავის პრეზიდენტობის კანდიდატი ხო? იმიტომ რომ ამ ხელა ამბიცია არის რომ სოფლის საკრებულოსაც უნდა აკონტროლებდეს და ასე ვთქვათ ქვეყნის პირველ პირთან მიმართებაში ალბათ უნდა დაეფიქსირებინათ თავიანთი პოზიცია. ჩვენ ნახეთ როგორ წავიდა დინამიკა პირველი დინამიკის პირველი ასე ვთქვათ წლის პირველი ეტაპი გამოიხატა იმაში რომ დაიგეგმა ეს შავი პიარის კამპანია ცოტა კომიკური ასე ვთქვათ სათაურით კომიკური პერსონაჟებით და ამის კომიკური გაფორმებით რომელსაც თეორიულად რაღაცა ზიანი უნდა მოეყენებინა ჩემთვის სააკაშვილის თემა ხო? შეწყალების თემა? ხო, არა, შეწყალების ზომაშიც ყველაფერი იყო, სააკაშვილი, იქ რაღაცა საჩინელებები კეთდება, გვერდითი პიარი, პირდაპირ ტელევიზორში ინსცენირებული რაღაცა ტყუილები. ნუ დაიგეგმა მაგრამ არა გრძელვადიანად. პოლიტტექნოლოგიის სრული მე ვიტყოდი უნარობის ჩვენებით და როგორც დაიგეგმა, როგორც აიწია ეს ტალღა, ისევე დაენარცხა, იმიტომ რომ არავითარი რეალურად, არავითარი არგუმენტი არ იყო, რომელთაც მე რაიმე საკითხს მაინც ასე ვთქვათ, ესე ვინმე წამომაძახებდა, ან ვინმე წამომიწევდა და კომიკური იყო ეს გალაშქრება ჩემს წინააღმდეგ, რომელიღაცა PR ტექნოლოგმა ესე დაალაგა, რომ როგორც არის ხოლმე მე ხა თქვენ დაგილაგებთ თემას, მე ხა პრეზიდენტზე მივიტან შეტევას, მე ამას ის მოყვება. ესეა ხოლმე? ხო, ესეა ხოლმე, არია ხოლმე ის დიდი სტრატეგები, რომელთაც გააჩნია თითქოს რაიმე ცოდნა ამ PR-ის, ამ პოლიტიკის ნებისმიერ შემთხვევაში ხა ეს ნათლად გამოჩნდა, რომ ეს იაფასიანი PR-ი, იქ შეწყალების თემების ჩართვით და ასე შემდეგ სრული კრახი განიცადა და პირიქით ჩემი შეფასებით ეს იყო ერთმნიშვნელოვნად უსუსურობის ჩვენება რომ ერთის მხრივ შენ კონკრეტულად ჩემთან მიმართებაში სათქმელი აბსოლუტურად არაფერი არა გაქვს ვერაფერს ვერ ასე ვთქვათ წამომიწევ იმ კლინიკური პიარის გარდა რომელიც 4 წლის განმავლობაში იყო რომ მარგველაშვილი ნაციას გარდა ვერაფერი ვერ მოიფიქრეს 4 წელიწადი ამაზე ფიქრობენ მეორე რაც ამას მიებარო რაღაცა შეწყალ რატომღაც მე ვარ ჩემპიონი თურმე მკვლელების მოძალადეების და ნარკოდილერების გამოშვებაში რომელიც ნუ ეხა ფაქტობრივად დამტკიცდა მე რომ ეს არის ძალიან ბინძური და სუსტი უნარო და PR სახე კომიკური PR სახებით გაფორმებული კამპანია ეს ჩავარდა ეხლა რატო გიყვებით ამ ეს ჩავარდა ანუ სხვანაირად იყო ეთყობა დაგეგმეთ ჩავარდა მაგრამ სხვას აი ჩავარდნა როგორ გაზომეთ თქვენ შეგიძლიათ მითხრათ ჩავარდნა გავზომე როდესაც დავდივარ მაღაზიაში ხვდები ადამიანებს ქუჩაში და მე ვცხოვრობ და როდესაც დავდივარ საქართველოს მთელი მასშტაბით აი ამით ვზომავ იმიტომ რომ მე განწყობით ზომავთ თქვენ ვერ გრძნობთ ნეგატივს ანუ აი ამ პროცესის ამ კონკრეტული ეპიზოდის შედეგად არა ამ კითხვებს არ გისვამენ ამ კითხვებს კი არ გისვამენ გეუბნებიან რომ აი ეს ბიზნესური რო წამოიწყეს და შენ სუგი ქართველები ყარაზას არ გელაპარაკებიან თავის თავზე გელაპარაკებიან ვიღაცა სხვაზე ხალხმა არ დაიჯეროს მეუნებიან და მეუნები რომ შენ ხო არ გჯერა და რატო გონია რომ სხვა არის შენზე სულელი და დაიჯერებს შვიდად იყავით არავინ არ დაიჯერებს ამ შავ წამოწერულ რაღაცა აბსოლუტურად უსუსურ თემებს ამას მე სოციოლოგიით კი არ უზომავ
მე ხო სულ არ ყოფილა წელიწადი რომ მე არ ვიყო სულ კონტაქტში ყოველ წელს ვატარებ კამპანიას ქვეყნის მასშტაბით ხო გავდივარ უნივერსიტეტებში გავდივარ რაიონულ ცენტრებში და გარდა ამისა ბუნებრივია ხა დუშელები მაინც და მაინც არ მეტყვიან ჩემზე ცუდს მაგრამ იქაც ხოვტრიალებ ჩვეულებრივ ქალაქში და მთაწმინდაზე ხოვტრიალებ ჩვეულებრივ ასე ვთქვათ სახლის ირგვლივ და ნუ ესეც არის ჩემთვის მნიშვნელოვანი ყველაზე ადეკვატური საზომი ეს არის მე მგონი და დაიხარჯა ის რაც შეიძლებოდა თქვენ წინააღმდეგ აღმოიჩინათ კონკრეტული თემები თუ ელით რომ კიდევ იქნება დაიხარჯა სიტყვას გულისხმობს რომ რაღაცა იყო არც ყოფილა გასაგებია ავადმყოფური ფანტაზიის დახარჯვა ბუნებაში არასდროს არ მომხდარა ეს არის უშრეტი ასე რომ მომავალ შავპიარს რაზეც ააგებს რომელიმე ეს ავადმყოფური ფანტაზია რომელ ასე ვთქვათ პიარში თავში მოვა ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით მაგრამ ეს დაიხარჯა არასწორი სიტყვაა დაიხარჯა აი წყალი დაიხარჯა ესხა და დაიხარჯა და მე რომ რა შავი პიარიც ამიგორეს ის ვერ დაიხარჯებოდა იმიტომ რომ მარტო იმ ავადმყოფი პიარში თავში იჯდა ეს ამბავი და იმას ვერაფერი ვერ ამოწურებს ახლა ეს დინამიკა რატომ მოგიყევით იმისთვის რომ აი ეს ტალღა უნდა აწეულიყო და მე რაღაც ნაბიჯი მაგრამ ნახეთ ახლა რა სირთულის წინაშე დადგა ქართული ოცნება რომელმაც ჩემთან ურთიერთობა ასე დაიწყო რომ იცოდე შენი ადგილი შენ აქ არაფერი არ გესაქმება ჩვენ გეტყვით მაშინ ქართული ოცნება იყო სრულიად პოლიტიკური სპექტრი ის პოლიტიკური ფიგურები რომლებიც დღეს საერთოდ აღარ არიან პოლიტიკურ არეალზე მაშინ ქართული ოცნებიდან მიტევდნენ მე და ძალიან თამამები იყვნენ როდესაც თიც მიქნებდნენ იქიდან რომ შენ იქ არ წახვიდე იცოდე შენი ადგილი ჩვენ გეტყვით შენ რა უნდა აკეთო იქ არ მიხვიდე და ეს იყო დინამიკა და იგივე გრძელდება რატომღაც ვიღაცას მიაჩნია ჩემზე უფრო ჭკვიანი ან ჩემზე უფრო მეტად უყვარს სამშობლო და იქიდან ვიღაცა გამოდის და ჭკუას დამარიგებს ეს შენი საქმე არ არის გვერდზე გაიწიე ჩვენ ამას ჩამოგარჩევთ ესე იგი რომ ეს რთული აღსაქმელი იმიტომ რომ მარჩეული პრეზიდენტი როცა მაღალი ლეგიტიმაციით სარგებლობს ამის მოსმენა რთულია გასაგებია ამის მოსმენა ჩემთვის იყო რთული მაგრამ შენ რომ პოლიტიკური ძალა ხარ ამას რო იძახდი 4 წლის განმავლობაში და პრეზიდენტის ინსტიტუტს რო აკრინებდი და შენ რომ ახლა ახალი პოლიტიკური ფიგურა უნდა დააყენო იმაზე რო შეგეკითხებიან და ეს ბატონი ან ქალბატონი შენ თქვენ რო წარადგინეთ ამ ბატონთან და ქალბატონთან ამის საქმეც არაფერი არ არის ესეც უნდა ჭკვიანად იყოს როგორც მარგველაშვილს მოუწოდებდით, ამასაც არა აქვს უფლება საერთაშორისო ვიზიტში თავის ქვეყანა წარმოადგინოს, ესეც უნდა გამოვიდეს იმ სასახლიდან. ამასაც არა აქვს ვეტოს უფლება. იმიტომ რომ ის ყველაფერი რაც ჩემზე ასე ვთქვათ, იქნა ნათქვამი, თუ შენ ასე მიგაშენო პრეზიდენტი ასეთი უნდა იყოს, იმ ვიღაცა ბატონმა და ქალბატონმა რა უნდა გააკეთოს? ანუ რა უნდა შესთავაზოს ქართულმა ოცნებამ, რომ ჩვენ გვეყოლება ჭკვიანი პრეზიდენტი, სადაც ეტყვიან იმას გააკეთებს, როგორც ეტყვიან იმას გააკეთებს, მარტო პანაშვიდებზე ივლის, როგორც იყო მოწოდებები, რომ პანაშვიდებზე უნდა ვიარო, ვეტოს თოლხივით არ მოიქნევს იმ საკითხებზე, რომელიც ჩვენი საარჩევნო კამპანია იყო, პოლიტიკურ განცხადებებს არ გააკეთებს, როდესაც მედიას დაემუქრება პრობლემა, იქ ხმას არ მოიღებს, ადამიანის უფლებებზე ჩუმად და ჭკვიანად იჯდება. აბა წარმოიდგინეთ თქვენი თავი, როგორც ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერი, რომელიც უნდა წარადგინოს ვინმე, ხო გაგიჩნდებათ ასე მეტყვი. თავისთავად რომ წარმოვიდგინოთ თავი გიცნები. არა, ის არა, ხო, გასაგებია, კი. გამიჭირდა მოკლედ წარადგინა. რეალურად კითხვას კი არ გისვათ, უბრალოდ ისე ვამბობ ნებისმიერმა მაყურებელმა. მე მოყვებით და ამიტომ როგორ უნდა წარადგინო ასეთ ვითარებაში. ხო შეგეკითხებია. გასაგებია, თქვენ ამბობთ რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი თვითონ ოცნებამ დააკნინა და ახლა ამ პრეზიდენტის მიმართ განცხადებებით ცდილობდა რომ დაეკნებინებიან. ახლა თვითონ ამ მოდელში ჩასმა თავისივე კანდიდატის, რომელზეც იტყვიან რომ ეს უნდა იყოს აქტუალური პერსონაჟი, ის არის რთული. ამ ნაწილში ყველაზე უფრო კომიკური არის ბოლო, რომელიც ახლა გამახსენდა. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ქართული, რატო კარგი, წარმოვიდგინეთ, ვეცდები რომ ფანტაზია მაგრამ ნებისმიერმა ადამიანმა წარმოიდგინოს, რომ ის არის ქართული ოცნების აქტივისტი, რომელიც მიზანიც არის ამომრჩეველთან მივიდეს და პროპაგანდა აწარმოოს, უბრალოდ აგიტაცია აწარმოოს და ეუბნება. რომ იცით რა, ეს არჩევნები საერთოდ იმიტომ ტარდება, რომ აი ეს ერთი რაღაცნაირი დაუჯერებელი კაცი რო არის ის ითხოვდა რომ ყოფილიყო საერთო სახალხო არჩევნები. იმას გაუწიეთ ანგარიში. ხომას ხო ღიათ ამბობენ რომ მე გამიწიეს ანგარიში და იმიტომ ტარდება ახლა პირდაპირ არჩევნები. ის ახირებული კაცია და იმას უნდა რომ თქვენ
აირჩიოთ პრეზიდენტი. ჩვენი პოზიცია რომ თქვენ კონკრეტულ ამომრჩეველო ეს არ გეხებათ. ეს თქვენი საქმე არ არის. თქვენ ჭკუაზე უფრო მაღლა არის ეგ სერიოზული თემაა და შენ კონკრეტულ ამომრჩეველო შენ ეს არ გეხება. ეგ მარგველაშვილს გონია რომ ეგ შენ გეხება. მაგრამ ეხლა გამოდი და ხმა მიეცი ვიღაცა X ადამიანს. რამდენად გამოგივათ ახლა კიდევ რა ვერ მოვიშალე, მაგრამ ნუ რამდენად გამოუვა აგიტატორის იმის თქმა რომ შენი საქმე არ არის. მარგველაშვილისთვის რომ შენი საქმეა გამოდი და ხმა მიეცი ვიღაცას. ნახეთ მე ვეცდები ჩვენ კანდიდატს ოპონირება გაგიწიოთ, იმიტომ რომ შეიძლება მოცნება მივიდეს ამ არჩეულთან და უთხრა რომ ნახეთ ჩვენ წარმოგიდგინეთ გასულ არჩევნებში კაცი რომელიც შეგვეშალა. იმიტომაც ჩვენ ვერ მივიღეთ პრეზიდენტისგან ისეთი შედეგები როგორც მინდოდა რომ ყოფილიყო. ამიტომ ჩვენ ახლა წარმოგიდგენთ ახალ კანდიდატს, რომელსაც აღარ შეეშლება. კი ბატონო, შეგიშალათ. რაში შეეშალა ქართულ ოცნებას მარგველაშვილის ისა რა ქვია, მარგველაშვილის კანდიდატურა. რაში? ო რაღაცა ფაქტი ხო უნდა დადო. ან კონკრეტულია, ან მტერს მიეყიდა, ან სამშობლოს უღალატა. რაში შეეშალა? შევიდა რეზიდენციაში, რომელშიც არ უნდა შესულიყო და გუნდთან დისტანცირდა, რომელმაც ის ატარა რეგიონი და რეგიონში და დისტანცირდა. მე ამ დროს ან ნებისმიერი პოლიტიკოსი ამ დროს გამოხატვის თავისუფლება წართმეულია? აი ეგ ფრაზა რო ითქმევა რომ შეგვეშალა, რაში შევედი წინააღმდეგობაში? მე ხო იმ თემებში შევედი წინააღმდეგობაში, რაშიც მე და კონკრეტული ქართული ოცნების ლიდერი ნებისმიერი დავდიოდით და ხალხს პირდებოდით. არა ჩემი საპრეზიდენტო არჩევნების დროს, არამედ მანამდეც. რას ვეუბნებოდით ამ ხალხს? გაგიძლიერებთ თვითმმართველობას, რას ვეუბნებოდით ტელეფონზე რომ ისინი ქონდა დაკრული რომ არ მოგისმენენ. რას ვეუბნებოდით ამ ხალხს ისეც რომელზეც მე არ უნდა არ ვეუბნებოდით ნარკოპოლიტიკას შეგისუბუქებ და არ იქნება მარტივ ნარკოტიკების დანაშაულზე დაჭერა. არ ვპირდებოდით? არ ვპირდებოდით რომ ინსტიტუტებს არ დავანგრევთ, რომ ინსტიტუტებზე ნაკლები გულაპარაკია. არ ვპირდებოდით რომ სასამართლოზე გილაპარაკიათ ბევრი. სასამართლოზე კი. ეს საკმაოდ ძიმე თემაა, თუმცა ახლა ჩვენ ამ თემის დეტალებში აღარ შევხვდებით. არ ვპირდებოდით გაიაფებულ გაზს და ელექტროენერგიას, რომელიც ჩემი კომპეტენცია არ არის, მაგრამ ეს რომელ ნაწილში მე იდეოლოგიურად არ მივყევი ქართულ ოცნებას. მარტო იმ ნაწილებში, რასაც ელემენტარულად უნდა მეთქვა, რომ იცი რა, მე არჩევნებამდე ასე ვფიქრობდი. არჩევნებამდე მიმაჩნდა რომ ადამიანის თავისუფლებები დასაცავია. და ეხლა იცი რა, ეს კამი რაღაცა სხვანაირად მაფიქრებს აქ რომ ზივარ. აი ეს უნდა მეთქვა. გასაგებია. როდესაც ოცნება ჯერჯერობით ვერ ასახელებს კანდიდატს მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებისთვის, ეს თქვენთვის იმის ნიშანია, რომ ეს კანდიდატი არ არსებობს. ეს ჩემთვის იმ სირთულის ჩემი ინტერპრეტაციით იმ სირთულის მიზეზია, რაც მე ახლა აგიწერეთ. ასე ვხსნი. თუ კი ვთქვათ ეს იქნება ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, რომლის კანდიდატურაც როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია იხილება ერთ-ერთ კანდიდატად. თქვენ ფიქრობთ რომ ის იქნება ძლიერი კონკურენტი თქვათ თქვენი, თუ კი ჰიპოთეტურად თქვენს გადაწყვეტთ რომ იყოთ კანდიდატი? მე კიდევ ერთხელ მე არ გადამიწყვეტია, მაგრამ ჩემ კონკურენტად დღეს ამ პოლიტიკურ სპექტრში რო უყურებ, მაინტერესებს ქალბატონ სალომეზე კომენტარს არ გავაკეთებ. მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ პირველ რიგში თუ მე გადავწყვეტ და მე მოხდება იმედია მარტო სხვადასხვა კანდიდატების წარმოდგენა, მე იმედი მაქვს, რომ ყველა კანდიდატი იქნება ძალიან ძლიერი. ეხლა ქალბატონ სალომეზე ცალკე რა თქმა უნდა კომენტარს არ გავაკეთებ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ თუ მე გადავწყვეტ არჩევნებში მონაწილეობას, ისეთი კანდიდატები იქნებიან, რომლებიც რეალურად შეძლებენ ჩემს სამართლიან ბრძოლაში დამარცხებას. აი ამის იმედი მაქვს, რომ საქართველოს პოლიტიკური სპექტრი, ასე ვთქვათ, შექმნის ისეთ ძლიერ კანდიდატებს, რომლებიც სამართლიან საარჩევნო კამპანიაში მე დამამარცხებენ და ამით მე ვიქნები კმაყოფილი თუ ესეთი ძლიერი, ასე ვთქვათ, პალიტრა იქნება კანდიდატებისა საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე. ვიდრე დავასრულებთ აი ამ თემას, რომელსაც მეტი კონკრეტიკა, როგორც ხვდები, არ იქნება ამ კონკრეტულ ეთერში, მაინტერესებს რა ფაქტორები გადაგაწყვეტინებთ თქვენ იმას, რომ მიიღოთ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი. რა არის ეს კონკრეტული დეტალები? ბევრი ფაქტორია, ნინო, რომელსაც მე ვაკვირდები, მათ შორის მნიშვნელოვანი არის, რომ ბოლოს და ბოლოს როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს მაინტერესებს
ვინ იქნება ამ ქვეყნის პრეზიდენტი. მაინტერესებს ამ ქვეყნის დემოკრატიულობის იმიჯი, იმიტომ რომ ერთპარტიული ქვეყანა რამდენიც არ უნდა ჩვენ ახლა ვისაუბროთ დრამატულ დემოკრატიულ ცვლილებებზე და გაღმოებულ დემოკრატიაზე. ერთპარტიული პოლიტიკური ქვეყანა არ ტოვებს მაინც და მაინც კარგ შთაბეჭდილებას არავის, არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. აი ეს ბევრი დეტალი, აქტიურობა, ასე ვთქვათ, ბევრი არის ამ თემაში შემადგენელი, მათ შორის ერთ-ერთი ესეთი პრობლემური თემა არის ის სრულიად აწეწილი უფლებები, რომლებიც ამ კონსტიტუციური ცვლილებებით განხორციელდება. ბევრი დეტალი არის და ასე რომ ამას ესე მართლა ესე ვთქვათ დაგიგმის პროცესში აქ სამწუხაროდ ეთერში ვერ გავშლი. აი ჩვენ კადრში ხედავთ ახლა. კაი დრო იყო ძალიან. კარგი დრო იყო? ძალიან. რა თვალსაზრისით? იცით რა ძალიან აღფრთოვანებული ვიყავ ის პირველი წელი ჩვენი მთავრობაში ყოფნის იყო ძალიან შთამბეჭდავი, იმიტომ რომ ამდენი რამე მოვახერხეთ, უცებ ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა, მე მაშინ წიგნები მოვახერხე, როგორ ხედავდი, აი ჩემი ყოველდღიური საქმიანობით, რომ ვიღაცას უმსუბუქებ ცხოვრებას, უკეთეს ვხდი ცხოვრებას. მე ეს ერთობა იყო რეალურად, რომელიც მე ყველაფერი დაიშალა, ხო? მაგრამ ეს იყო ძალიან დიდი იმედების მომენტი. თუმცა აი ძლიერი გვერდში მდგომია. ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ თქვენ უფრო მეტად არის შესაძლებლობა თუ თქვენი კონკრეტული გამოცდილებიდან გამომდინარე არის ტვირთი? რას გულისხმობთ? ბიძინა ივანიშვილის. ეს იყო თქვენთვის შესაძლებლობა გამხდარიყავით პრეზიდენტი, თუმცა მან მოიტანა დიდი ტვირთიც, ხომ თქვენთვის პასუხისმგებლობების, რომელსაც დღემდე გეუბნებათ მოქალაქეების ნაწილიც ალბათ ვინც ოცნებას მხარს უჭერთ, რომ ეს მოქალაქეების ნაწილი ნაკლებად მადარდებს მე რას მეუბნება. მე აქ იყო უაღრესი ნდობა ერთმანეთის და უაღრესი იმედი და თანამოაზრეობა უკეთესი საქართველოსი. აი ეს როგორ შეიძლება ტვირთი იყოს, როდესაც ორი ადამიანი ერთმანეთს ბოლომდე ენდობა და ოცნებობს უკეთეს საქართველოს. ტვირთად იქცა ეს მინდოდა მეკითხა, რომელიც პასუხისმგებლობის თვალსაზრისით. ვამობ კარგი დრო იყო მეთქით, რომ მე რა სირთულეების გავლაც დაგჭირდა ეს უკვე რთული პერიოდი იყო მე ბუნებრივია. აი რა ტიპის პასუხისმგებლობა გქონდათ მასთან? მე? ხო. რას გულისხმობთ? მე ვიტყვა რომ პასუხისმგებლობის საკითხი იყო. რაიმე ტიპის პასუხისმგებლობა იყო მასთან? ის გამოც ასე განაწყენდა რომ ასე ჩაიჭრა ყველაფერი. ამ დეტალებზე რა თქმა უნდა ეთერში არ ვისაუბრებ ჩვენ პირად ურთიერთობაზე. გასაგები ამას არც გეკითხებით. მაგრამ მეგობრობაში და თანამოაზრეობაში პასუხისმგებლობები, წილები, ვალდებულებები არ არსებობს. როდესაც ორ ადამიანს ძალიან უყვარს თავის ქვეყანა და ამაში არიან თანამოაზრეები, იქ პასუხისმგებლობა და რაღაც ესეთი ასე ვთქვათ მერკანტილური, წილური დამოკიდებულება არ არის. და ესეთი იყო ურთიერთობა. კარგით, მოკლედ თქვენ დაელოდებით როგორც ჩანს ოცნების კანდიდატურას ხომ და მხოლოდ ამის შემდეგ იტყვით რას აპირებთ? ასეთია თქვენი სტრატეგიული მოთმინება ამ შემთხვევაში და პოლიტიკაში. ოცნებაზე რა თქმა უნდა არ ვარ დამოკიდებული. მე დაველოდები საერთოდ ქვეყანას შევხედავ რა მიმართულებით მოძრაობს, რა ვინ არის ამ არჩევნებზე მოთამაშე, რა ტიპის არჩევნები ყალიბდება და მართლა ბევრი კომპონენტი. აი ერთი წამი კიდევ ერთხელ არ მინდა ესე იგი კითხვით დაგიბრუნოთ, უბრალოდ ესეთი რამე მინდა თქვა. მე არ ამგონია რომ დღეს ვინმე საქართველოში მე პოლიტიკური ასე ვთქვათ ლანდშაფტის ნათელი გეგმა მომწეს. აი ნახეთ იცით რას გულისხმობ? ჩვენ ხო სუზრაზე ვსაუბრობთ. არის მართველი პოლიტიკური გუნდი, რომელსაც აქ ხმების მე ვერ ვიტყოდი რომ იმდენი რაოდენობა, რამდენი ძალაუფლებაც აქვს, ხო? მარტივად რო თქვა არჩევნებში რამდენი ხმებიც არის, ის დაითარგმნა ორმაგ სკამების რაოდენობას პარლამენტში. აი ხო ამას რო შევხედოთ. პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ცდილობენ რომ გააქტიურდნენ. ძალიან დიდი ნაწილი საქართველოს მოსახლეობის, რომელსაც პოლიტიკის მიმართ იმედგაცრუება აქვს, ასე რომ ნათელ სურათს საარჩევნო კონტექსტში. დღეს მე ვერც ერთი ძალიან გამოცდილი პოლიტექნოლოგი ან სოციოლოგისაც გაუჭირდება შორეულ პერსპექტივაში ამ სურათის დალაგება. ჩვენ სულ საუბრობთ იმ ამორჩეულზე, რომელიც ნიჰილისტურადაა გაწყობილი და არ მიდის საარჩევნოებთან. აი ამ ლანდშაფტის
ნათელი სურათის შექმნა არის საჭირო იმისთვის, რომ შენ თვითონ გადაწყვიტო, რას აპირებ, მაგრამ არა მარტო ეს. პიროვნულად ასევე რავალდებულებას ხედავ. მე შემიძლია გითხრათ, რომ პიროვნულად შენ კიდე რა გინდა. აი ამ ნაწილში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, შემიძლია გიპასუხოთ, რომ 100%-იანად არ მინდა პიროვნულად. პრეზიდენტობა ხელმეორედ. ხო. მაგრამ არ გამორიცხავთ მოცემულობებიდან არა, გამომდინარე. უნებრივია, ეს ვთქვი, რომ ერთი შემადგენელია. დიახ. იმიტომ რომ ეს პრეზიდენტობა იყო პიროვნულად ძალიან მძიმე. უზარმაზარი პატივი, როდესაც შენ სამშობლოს ემსახურები, მაგრამ პიროვნულად მძიმე იყო, იმიტომ რომ მე ბევრად მეტის აი ეს კადრები რო იყო ამან ჩემზეც იმოქმედა, ამ პერიოდში ის აღფრთოვანება რაც მქონდა, რომ აი ამას მივახცევთ ყველანი ერთად. ამასთან დისტანცირება რთული იყო პიროვნულად, რომ მივხვდი, რომ ვერა. კარგით, დაველოდოთ პროცესს თქვენთან ერთად და მე მივიღოთ ინფორმაცია თქვენი გადაწყვეტილების შესახებ. ახლა მინდა რამდენიმე თემა განვიხილოთ, უბრალოდ ორი თემა, რომელიც ამ წუთში აქტუალურია ქვეყანაში. ეს არის გამოხატვის თავისუფლების საკითხი. ჩემი კოლეგა რუსთავი 2-დან არის დარტყმის ქვეშ იმის გამო, რომ მან კონკრეტული მოსაზრება გამოხატა თავისი ხუმრობა, რომელზეც არხმა რაღაცნაირად ბოდიში მოიხადა, თავად არ ჩათვალა ბოდიშის მოხდა საჭირო, ამას კი ნაწილი უწოდებს რელიგიური გზნობების შეურაცხყოფას მართლმადიდებლებისთვის და საპატრიარქოს მოსაზრებაც უკვე სახეზე, რომელიც ამბობს პრინციპში, რომ კარგი იქნება თუ რაღაცნაირად დაიცავს სახელმწიფო მორწმუნეებს მსგავსი ტიპის თავდასხმებისგან. თავისთავად ამას მოხვა ისიც მინდა აღვნიშნო, ძალიან მძიმე ძალიან რთულად შესაძლებელი, ძალიან მძიმე თავდასხმა თვითონ რუსთავი 2-ზე, ჟურნალისტებზე, რომლებიც გარეთ გამოვიდნენ იმ მომენტში. რა რეაქცია გაქვთ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით? პირველი მინდა დავიწყო იმით, რომ მე ყოველთვის ვფრთხილობ ხოლმე, მათ შორის როგორც ამ კონსტიტუციით საპატრიარქოსთან საკონსტიტუციო შეთანხმების, ასე ვთქვათ, დამდები და საკონსტიტუციო შეთანხმება ინსტიტუციურად პრეზიდენტს ეხება. ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, ვფრთხილობ ამ საკითხებზე პოლიტიკური კომენტარის გაკეთებას. თუმცა საპატრიარქოს დღევანდელი განცხადება ჩემთვის ცოტა გაუგებარი აღმოჩნდა. და მოგახსენებთ რატომ? თუ რამეში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაინც და მაინც სასაყვედურო ხელისუფლებას მათ შორის აღმასრულებას და საკანონმდებლოს არ აქვს საქართველოში. ეს არის რელიგიურ კონფესიებთან ურთიერთობა. აქ ძალიან რთულ ვითარებაში, მრავალ კონფესიურ ქვეყანაში, მრავალ ეთნიურ ქვეყანაში საქართველოს ხელისუფლება ახერხებს განსაკუთრებული პატივი მიაგოს სამართლიანად იმ ეკლესიას, რომელმაც შექმნა ქართული იდენტობა ისტორიის განმავლობაში. დღეს როცა ვლაპარაკობთ დასავლურ არჩევანზე, ეს ის არჩევანია 16 საუკუნის წინ, ჩვენ როცა გავაკეთეთ ქრისტიანობის მიღებით და დასავლეთზე ორიენტირებით. ძალიან ფაქიზი თემები. მე არ მახსოვს შემთხვევა, როდესაც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს არ გამოეხატათ პატივისცემა სხვა კონფესიების მიმართ. სულ ჩვენ აი ეს პირველი შემთხვევა იყო და მიზეზი იყო ეს ტატუნაშვილის ტრაგედია, რატომაც ჩვენ დღეს არ ვზეიმობდით აქტიურად ნოვრუზ ბაირამს. თორემ მე არ მახსოვს შემთხვევა, რომ ჩვენ ნოვრუზ ბაირამს არ ვზეიმობდით, ხანუკაზე არ მონაწილეობდით. ყველა ხელისუფლება ასე იყო, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს სხვადასხვა დროს. ამიტომ, როდესაც ამ ხელისუფლებას მიუთითებთ უკვე, რომ თურმე ხელისუფლებამ რაიმე დააკლო რელიგიურ საკითხს და თურმე ხელისუფლება რაღაცაში უნდა ჩაერიოს, მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების მიმართ საყვედური აქ არაადეკვატურია, იმიტომ რომ ხელისუფლება მოქმედებს, პირველ რიგში ხელისუფლება ამ ზღვარს არ კარგავს და ყველას მიმართ გამოხატავს პატივისცემას და განსაკუთრებულ პატივისცემას მართლმადიდებლური ეკლესიის მიმართ. ხელისუფლება რეაგირებას ახორციელებს ხოლმე, როდესაც ხდება ვინმეს გზნობების, ასე ვთქვათ, ვინმეს რეალურად სიწმინდის შელახვა ან დისკრიმინაცია რელიგიური ნიშნით, ამაზე რეაგირება არის ხოლმე. მაგრამ ჩვენ აქ რაზე ვსაუბრობთ, რომ ვიღაცას ხუმრობა არ მოეწონა, იუმორი არ მოეწონა, იმიტომ რომ შეურაცხყოფელი ფრაზეოლოგია არანაირი არ იყო და თურმე ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ
უნდა ჩვენს ასე ვთქვათ სამოქალაქო ვალდებულებას და პირველ პოლიტიკურ ვალდებულებას დავიცვათ კონსტიტუცია და დავიცვათ ადამიანის გამოხატვის თავისუფლება, თურმე ეს გვერდზე უნდა გადავდოთ და ვიმარჩიელოთ ესა თუ ის გამონათქვამი, ან ესა თუ ის პოზიცია, რომელიმე ჟურნალისტის ან მოქალაქის ან პოლიტიკოსის ან ასე შემდეგ, ვინმეს შეურაცხყოფად ხო არ იქნება აღქმული. და ეს თურმე უნდა გააკეთოს ხელისუფლება. მე ვიტყოდი, რომ ალბათ ბევრად უფრო ასე ვთქვათ, დღევანდელი რეალობიდან ბევრად უფრო ნათელი მიზანი არის, რომ იქნებ მრევლი იყოს ცოტა უფრო მეტად შემწყნარებლური და არ გამოხატავდეს ქრისტიანობას აი ამ აგრესიული თავდასხმების ფორმით და გრძნობების ნაწილში კი არ აუგზავნოთ ერთმანეთს გრძნობების გამოხატვა, არამედ ვასწავლოთ საზოგადოებას როგორც ცივილიზებულად ურთიერთობენ ერთმანეთთან. ნინო შეურაცხყოფაზე თუ საუბრობთ, მე სულ შეურაცხყოფილი ვარ, როდესაც მესმის, რომ ქრისტიანობა თურმე არის მეორესთვის თავის გატეხვის რელიგია. მე სულ შეურაცხყოფილი ვარ, როდესაც მესმის, რომ თურმე ქართველობა არაქართველის განდევნას ნიშნავს. ჩემი ყველაზე წმინდა გრძნობებია ქართველობაც და ქრისტიანობაც. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გამოდის და ამბობს, რომ იცით რა, ქრისტეს სახელით ამას თავში უნდა ჩავარტყათ, იმას ყური უნდა მოვაჭრათ და იმას უნდა ვაგინოთ, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გამოდის და ამბობს, რომ ქართველობა თურმე ხალხის გარეკვარი ქვეყნიდან, ეს ჩემთვის ყველაზე წმინდა შეურაცხყოფაა, მაგრამ მე არასდროს არ მithქვავს, რომ ამის გამო ვინმე უნდა იქნას დასჯილი. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ სხვა შორის ამ დღეებში ძალიან ადეკვატურად, სხვა შორის სასულიერო პირებმა ძალიან ადეკვატურად გამოხატეს თავის პოზიცია ამ საკითხებთან მიმართებაში. არაერთი საინტერესო გამოხმაურება. ფიქრობთ, რომ მათ უკან ვინმე დგას ამ კონსპირაციებზე სულ არის საუბარი. ფაქტია, რომ მათ აქვთ რაღაცა ტიპის დაფინანსება, რაღაცა ტიპის კონკრეტული ინტერესი ამ კონკრეტულ თქვა ძალას. მე ვფიქრობ, რომ რეალურად ასეთი ტიპის საკითხებზე ყველაზე ადეკვატური არის საზოგადოების გააქტიურება და ბევრად უფრო ნათლად პოზიციის გამოხატვა. ხელისუფლება ამ საკითხებში უნდა ერეოდეს ისე, როგორც აი ამ შემთხვევაში ჩაერია მარტო მაშინ, როდესაც საუბარი იყო ძალადობის აღკვეთაზე. დანარჩენი საზოგადოება ამ საკითხებზე უნდა მსჯელობდეს და ამ საკითხებზე აზრს უნდა გამოხატავდეს. ცოტა ხნის წინ, 3 თვის წინ ჩვენ გამოვეცით, ჩვენ დახმარებით გამოიცა ბიბლია, რომელშიც არის თარგმანი მე-5 საუკუნიდან დაწყებული ბიბლიის ტექსტების. ეს არის ქართული ქრისტიანობა, ეს არის ქრისტიანობა, რომელიც არის წიგნობარი და შესაბამისად არ არის საჭირო, რომ მაინც და მაინც სასულიერო პირი იყო. ვისაუბროთ რელიგიაზე და ერთმანეთს მეტი განათლება მივცეთ და სახელმწიფო ამ ნაწილში იდეალურად და ძალიან რთულ ვითარებაში, იდეალურად არასწორი სიტყვა, მაგრამ ძალიან კარგად, ძალიან რთულ ვითარებაში და რთულ რეგიონში აბალანსებს მართლმადიდებლების, კათოლიკების, პროტესტანტების, მუსულმანების, ებრაული თემის ყველას ინტერესებს. ასე რომ ვასწავლოთ მრევლს მეტი შემწყნარებლობა და ვასწავლოთ ამ საზოგადოების მოქალაქეებს უნარი დიალოგის და არაფრის დიდებით არ დავარღვიოთ საქართველოს კონსტიტუციის მუხლი, რომელიც ჩვენ გამოხატვის თავისუფლებას იწევს. ეს არის არსი ჩემი აზრით ჩვენი და გადარჩენა ჩვენი საზოგადოებისთვის. აი თქვენ ხაზი გავუსვით, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, როგორც რწმენა, ისევე ქვეყანა, რომელიც ამ შემთხვევაში გადაჯაჭვულია ხო ერთმანეთზე ეს ფასეულობა. ორი რამე ვარ, ქრისტიანი ვარ და ქართველი ვარ, ხო? დანარჩენი ყველაფერი აი ჩვენ ხედავთ და სავარაუდოდ თქვენ ხშირად მინახი ხართ კათოლიკოს პატრიარქთან, ძალიან გულწრფელად ეს არ არის ხო ფორმალური ურთიერთობა ხო? დიდი ხნის. და აი ამჯერად, როდესაც საპატრიარქოში რაღაც კონკრეტული პროცესები მიდის, ხომ გულისხმობ იმას, რომ იქ რაღაც იყო ციანდის საქმის თემა, რომელმაც გამოიწვია მღვდელმთავრებს შორის დაპირისპირება და რაღაცნაირად ეკლესია თითქოს აღარ არის ისეთი ერთიანი, როგორიც იყო და რასაც შეიძლება მოხდეს, ვთქვათ, არასასრული პროცესები, ვთქვათ, იმ კონკრეტულ ინსტიტუციაში, რომელიც თქვენთვისაც საავადმყოფო ძვირფასია, სეკულარულ სახელმწიფოში ბუნებრივ გულისხმობ ახლა განუზომელ უფლებებზე არ ჩემი გრძნობის მიღმა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ქართული საზოგადოებისთვის, როგორც ერთ-ერთი ყველაზე
ავტორიტეტული საზოგადოებრივი ინსტიტუტი. როგორ აფასებთ აი პროცესს, რომელიც მიდის? იქ არის საუბრები, რომ და კი არა პირდაპირ გვაქვს ნანახი, თქვა მღვდელმთავრების მოწოდებები, ანტიდასავლური, პრორუსული, იქ პირიქით გამოჩნდნენ კონკრეტული საეკლესიო პირები, ვინც ძალიან აქტიურად იხილავს ფასეულობებს, რომელიც არის რეალურად ქართული დასავლური და ასე შემდეგ. აი ამ პროცესში ეკლესიის როლზე თქვენ ფიქრობთ ხოლმე? ფიქრობთ, რომ შეიძლება ნეგატიური როლიც ჰქონდეს ძალიან მნიშვნელოვანი ეკლესიას როგორც მოგახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ავტორიტეტი აქვს ეკლესიას. ამ როლს, რა თქმა უნდა, გამოკვეთს კათოლიკოს პატრიარქი, რომელსაც არაერთხელ ძალიან ნათლად აქვს განსაზღვრული ის კიდევ ერთხელ, რაც ჩვენს მიერ ყოველთვის იყო განსაზღვრული, ჩვენ ვართ დასავლური ორიენტაციის საზოგადოება და ქვეყანა და ეს ძალიან ნათელი მისთვის ჩვეულია ესეთი ბრძნული ხედვით აქვს არაერთხელ განსაზღვრული. ახლა რაც შეეხება დანარჩენი აზრის გამოთქვას. აზრის გამოთქმის უფლება აქვს ყველას, მღვდელსაც და ეპისკოპოსსაც და მონაზონსაც. მათ შეუძლიათ გამოთქვან აზრი რაზეც უნდათ, სწორედ ის უფლება, რომ აზრის გამოხატვის უფლება, რა თქმა უნდა, მათზეც მუშაობს. მათთან მიმართებაშიც მუშაობს, მაგრამ რაც შეეხება ორიენტაციას, ძალიან ნათლად აქვს პატრიარქს დაფიქსირებული ეს პოზიცია. თემა, რომელმაც აი დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია საპატრიარქოში არის დეკანოზი მამალაძის საკითხი. თქვენ მიმართ იყო აი ბოლო დღეებში აქ არიყავით, ალბათ იცით საუბრები, რომ შემთხვევით ხომ არ შეიწყალებდა პრეზიდენტი მარგველაშვილი დეკანოს მამალაძეს. გიფიქრიათ ამაზე მომართვის შემთხვევაში, ჯერ ასეთი მომართვა არ ყოფილა. არა, იყო კონკრეტული წრეებიც ფიქრობენ კიდევაც, რომ შეგხვდებიან ამ თემაზე უფრო მეტად გაგარკვევენ. ბუნებრივია, მე ასეთი წრებით ბუნებრივია ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ამ საკითხთან დაკავშირებით ბევრი, ასე ვთქვათ, ემოცია დაგროვდა. და ბუნებრივია მე მამალაძის საქმესთან დაკავშირებით მაშინვე აი პირველ რიგში მივედი და მის უწმინდესობას ვესაუბრე და გამოუხატე ჩემი კიდევ ერთხელ აქტოვანება მისი მოღვაწეობით და მხარდაჭერა და აგრეთვე ძალიან ნათლად უთხარი წმინდა სინოდის წევრებს, რომ რაც უფრო ეხლა დავიწყებთ ამ საქმესთან, ამ საქმის პოლიტიკასთან დაკავშირებას, მით უფრო ეს პრობლემური იქნება, ჩემი პოზიცია გაუზიარე, რომ კარგი იქნება თუ აი რაღაცნაირად ტემპერატურას დავწევთ. და მე მაშინვე დავაფიქსირო, რომ მამალაძის მიმართ რაც ხდება, როდესაც ეს საქმე არის გრიპის საიდუმლოთი ასე ვთქვათ, გრიპი აქვს საიდუმლო დადებული და არაერთი უმაღლესი საშუალო ზემდეგი პოლიტიკოსი ამ საკითხთან დაკავშირებით აფიქსირებდა პოზიციას, მაშინ როცა მამალაძე ამ დროს იყო იზოლირებული და ვერაფერს ვერ ამბობდა თავის დასაცავად და მის ადვოკატებსაც ჰქონდათ ეს აკრძალვა, რომ საქმე არის საიდუმლო. ეს იყო მაშინ უჩაც სახალხო დამცველი ძალიან აქტიურად აფიქსირებდა პოზიციას და მეც მასთან ერთად ვაფიქსირებდი, რომ ეს არის არასწორი. ან პოლიტიკოსებმა უნდა დაამთავრონ საუბარი, ან არა და გრიფი უნდა მოეხსნას. და ყოველ შემთხვევაში ასე პირდაპირ ჩარევა გამოძიებაში და სასამართლოში, რა თქმა უნდა, ყველა სტანდარტის დარღვევა იყო. კითხვები დაგჭირთ თქვენ ამ სასამართლოს დასრულების მიუხედავად. მე იმ პოლიტიკურ პროცესთან, რაც იმ დღეებში ხდებოდა, კითხვები არ გამჩენია, ნინო. ეს იყო ერთ მნიშვნელოვნად და მე ვთქვი, მამალაძის თანაბარი, ასე ვთქვათ, პირობების დარღვევა მამალაძისთვის. ამის იქეთ მე ამ საქმის დეტალებს არ გავცნობი ვარ. სიმართლე გითხრათ, მე უფრო პოლიტიკურ პროცესს უყურე, სადაც ყველა ყაზრს გამოთქვავდა, გარდა ამ ადამიანისა, რომელიც დათხოვებული იყო. ბუნებრივია ამ საკითხს მე როდესაც წარმოადგენენ, გავეცნობი, კომისიის წევრებს გავაცნობ, მაგრამ მე ძალიან უფრთხილდები თვითონ შეწყალების კომისიას. ძალიან ღირსეული ადამიანები არიან იქ და ძალიან კარგად შევძელით არაერთი პროვოკაციის, ასე ვთქვათ, ღირსეული, ისეთ რა არაერთხელ აწეულა ტალღა აი ასეთი რომ პოლიტიკაში ჩავებით რამენაერად. და ეს შეწყალების უფლება პოლიტიკაზე მიღმა დგას, ეს არის წყალობის განხორციელების უფლება, რომელიც შენ არ უნდა ჩართვა ამ პოლიტიკურ ორომტრიალში. ახლაც ასე შევეცდები, რომ ყველა ეს პროცესი იყოს განხილული არა იქედან გამომდინარე, ვინა პოლიტიკურ თამაშს თამაშობს, ან რა პოლიტიკურ გუნდებთან არიან ასოცირებული. არამედ მართლაც უმაღლესი
აი სულიერი თუ მორალური სტანდარტებიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ ცოდვილები მოახერხებთ, სანამ შეგვიძლია. შეწყალების კომისიის ფარგლებში გაივლით ამ თემას თუ პატრიარქთანაც გექნებათ კონსულტაცია? მე ნინო ყოველთვის პატრიარქის მიმართ, მისი შეხედულების მიმართ ყოველთვის დიდი ყურადღებით ვარ განწყობილი და დიდი სიამოვნებით, ვისაც ეკნება ამ საკითხზე გასაზიარებელი, ჩემთვის სიამოვნებით მოусმ. ერთი თემა მინდა კიდე გითხოთ, თქვენ არ გისაუბრეთ თქვენ მეგობარზე, თანამოსახდრე შიოზე. რა შეგიძლიათ გითხრათ მის შესახებ? მას აქვს არაერთხელ გითხოვს უდიდესი სიამოვნებით ველით, რაც უფრო დიდხანს იქნება ეკლესიის წინამძღვარი, მისი უწმინდესობა ილია მეორე. მას აქვს ყველაზე დიდი შანსი რომ იყოს, ერთ-ერთი შანსი, მოდი ესე ვთქვათ, ერთ-ერთი დიდი შანსი ის მატარებელია რომ გახდეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. თქვენ მასთან გქონდათ პირადი ურთიერთობა, აი ფოტოც არის თუ არ ვწდები თქვენი ახალგაზრდობის, ხო? ერთად მოდიხართ და ამას მე ახალგაზრდობას არ დავაკმევ. არა, ეს უკვე მოგვიანებით არის, თუმცა ის რაც სოციალურ ქსელშიც არის ახალგაზრდობა. კი ბატონო, როგორ მე მივახცეთ აი ახალგაზრდობა, კი ბატონო, აქ არის მეუფეშიო. ხო. რამდენად არის ის იმ რესურსის მატარებელი რომ გახდეს ეკლესიის წინამძღვარი? ეკლესიაში მიმდინარე პროცესები და იქ ასე ვთქვათ იერარქიული ნაბიჯები ნამდვილად არ არის საქართველოს პრეზიდენტის კომპეტენცია და მე ყველა იმ ადამიანს ვინც აპირებს ძალიან მძიმე ტვირთი ოდესმე იქის რომ სამქვეყნეს პატრიარქობის მათ გაძლიერებას ვსურვებ. კარგი, დიდი მადლობა და მე ერთი ეთერის ფინალში გკითხეთ თემო როგორი ბიჭია თქო, როდესაც ახალი შეძენილი იყო და ახლა მინდა გკითხოთ თომა როგორი ბიჭია, თქვენი მეორე ვაჟი. თომა. მესამე შვილი, იგით მესამე შვილი, მეორე ვაჟი. თომა არის ბრაზიანი, სუნაგი და ძინარა. და თემო კიდე თომას ძალიან კარგად ეკცევა და ეფერება და მის აი ამ თვისებებს ასე ვთქვათ დადებითად უყურებს. პრეზიდენტს ართმევს იმაზე მეტ დროს, ვიდრე ის ხარჯავდა ოჯახში. პრეზიდენტმა აიღო და ძალიან შორსჭრეტელურად გაიქცა ორი კვირით ევროპაში და ამერიკაში იმისთვის რომ უფრო წყნარად ეძინოს და რა თქმა უნდა ძალიან რთული არის ახლა თუშეთში ორი ბავშვი პატარები ორივე რთულია, მაგრამ პრეზიდენტი ამას გაექცა ვაშინგტონში. მაგრამ დაბრუნდა და ეხლა თავის ვალდებულებას შეუდგება და თემო ეფერება ძალიან თომას და მის სიმსუქნეს და უხასიათობას და ბძინარობას დადებითად აღიქვას. კარგით, მადლობა. მის პოზიციას დავაფიქსირებ. მადლობა გიორგი მარგველაშვილს, საქართველოს პრეზიდენტს, რომელიც სტუმრად იყო გადაცემაში პოლიტმეტრი. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე პარასკევს პროექტში პირველები. მადლობა.